მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტი აგრძელებს მუშაობას ონლაინ რეჟიმში. სამწუხაროდ იორქენლეს სახელობის აუდიტორია კვლავ დაკეტილი გვაქვს, იქ საგანგებო წესები მოქმედებს, მაგრამ მაინც თანამედროვე ტექნოლოგიები გვაძლევს საშუალებას, რომ გავაგრძელოთ ურთიერთობა. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ სტუმარს მოვახსენებთ ჩვენი პროექტის შესახებ. კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტი ყოველთვიურად მუშაობს, თვეში რამდენიმე ლექციას და სხვა აქტივობას მართავს საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტის, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენელი სტუდენტებისთვის. ანუ ჩვენ თავს უყრით ერთად განსხვავებული პროფესიის სტუდენტებს, სხვადასხვა რეგიონიდან, სხვადასხვა ეროვნების და ასე შემდეგ. ძალიან მრავალფეროვანია ჩვენი აუდიტორია და ვამაყობთ იმით, რომ ჩვენ გვისმენენ თელავიდან დაწყებული, ზუგდიდით და ბათუმით დამთავრებული ძირითად საუნივერსიტეტო ქალაქებში და ასევე ჩვენს ორბიტაზე მოხვდა უკვე რამდენიმე სოფელი, მაგალითად სოფელი ახალსოფელი, ნუკრიანი, წეროვანი, პატარა ქალაქი ყვარელი და ილია ჭავჭავაძის მუზეუმი და ასე შემდეგ. რაც შეეხება ჩვენ სტუმარს ძვირფასო მეგობრებო, დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი პაატა ზაქარიაშვილი. იგი პირველად არ გახლავთ სახალხო უნივერსიტეტის მოხსენებელი, განსაკუთრებით მეტყველებს მას ის, რომ 2015 წელს, როდესაც ბატონი პაატა გახდა სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში, მინისტრობის პერიოდშიც კი იგი მოვიდა ჩვენს სახალხო უნივერსიტეტში და არათუ თბილისის ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა, არამედ გორში წამოვიდა ჩვენთან ერთად და იქ უმასპინძლეთ ჩვენ ბატონი პაატას საჯარო ლექციას. მოკლედ მოგახსენებთ ბატონი პაატას ბიოგრაფიის შესახებ, მისი ბიოგრაფია არ დაწყებულა მინისტრის თანამდებობიდან, მანამდე მას აქვს მიღებული განათლება ყაზანის უნივერსიტეტში, განათლება აქვს მიღებული თბილისის სასულიერო სემინარიაში, წლების განმავლობაში იგი საქმიანობდა ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში, იყო სახელმწიფო კომიტეტის გაყოფილების გამგე და შემდეგ პარლამენტში შესაბამისი კომიტეტის აპარატის უფროსი და რაც მთავარია, იგი 80-იანი წლების მიწურულიდან ჩართული არის ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებში, ქართულ-ოსურ ურთიერთობებში და სწავლობს საერთოდ სამხრეთ კავკასიის კონფლიქტებს და რაც რაიმე დიდი სამშვიდობო პროცესი ყოფილა ჩვენს რეგიონში, ეს იქნებოდა თქვათ შვაინინგის პროცესი, თქვათ პროცესი, რომელსაც სათავეში ედგა შერიგების რესურსები, ესეთი ბრიტანული ორგანიზაცია, ნიუ-იორკიდან თქვათ დაფინანსებული სამშვიდობო პროექტები, აი ყველა ძირითად პროექტში და ყველა ძირითად საკითხში ბატონი პაატა ჩართული გახდა. და დღეს ჩვენ იგი მოვიწვიეთ, იმიტომ რომ ყარაბაღის კონფლიქტზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ საქართველოს საზღვრიდან სულ ახლოს აი ეს კონფლიქტის ცეცხლი ამთია, თან ადამიანებს და განსაკუთრებით სტუდენტებს და ნაკლებად გარკვეულ მოქალაქეებს უჭირთ ხოლმე გაიგნონ ამ კონფლიქტში გზა. იმიტომ რომ ხედავენ ორ თანაბარ ძალიან დაპირისპირებულ სახელმწიფოს, რომლებიც აწყვეტენ კონფლიქტს, ხედავენ თქვათ რუსეთს, რომელიც თანამშრომლობს ორივე მხარესთან და არ ესმით როგორ იქნება მათი შემდგომი პოზიცია, ხედავენ რეგიონისგან ოდნავ მოშორებით მდებარე ყარაბაღის რეგიონისგან ოდნავ მოშორებით მდებარე თურქეთს, რომელიც აქტიურად ერევა ამ კონფლიქტში, კითხულობენ ცნობებს იმის შესახებ, რომ მუსლიმი მებრძოლები არიან ჩარეული აი ამ დაპირისპირებაში და აი ამდენი აქტორის მონაწილეობით წარმოებულ რეგიონალურ კონფლიქტში ან ვერ ერკვევიან, ვერ ხედავენ მშვიდობის პერსპექტივას, რაც აშინებთ ხოლმე მათ. და აი დღეს ბატონი პაატას მოხსენებით მე იმედი მაქვს, რომ ბევრი ჩვენგანი კიდევ უფრო მეც გაიგებს ამ კონფლიქტის წინაპირობების შესახებ, გაიგებს იმას, თუ რა ვითარება დღეს შექმნილი და გაიგებს იმას, თუ აი ამ აქტორებს და საერთოდ ამ პოლიტიკაში ჩართულ ძალებს რა ინტერესები აქვთ და რა პერსპექტივებს ხედავენ ისინი აი ამ კონფლიქტის განვითარების კვალდაკვალ. ასე რომ მე ახლა გავჩუმდები და 45 წუთით გადავცემ სიტყვას, ან მეტით თუ ბატონი პაატა მოინდომებს, გადავცემ სიტყვას ჩვენ სტუმარს და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ ჩვენს გვერდით ხართ და ჩვენს
არაერთ პროექტში მონაწილეობთ და არასოდეს არ დაგიტოვებიათ ჩვენი პანელი საინტერესო მოხსენების გარეშე. Უღრესი მადლობა ლევან, მართლა დიდი პატივია ჩემთვის როგორც თქვენი მოწვევა, ისე ახალგაზრდებთან მუშაობა მიმაჩნია რომ საქართველოში პრაქტიკულად საქართველოს დიდი პოტენციალი აქვს მიუხედავად ჩვენი სიტულებისა და ტკივილებისა, რაც ჩვენ ყველას გვაწუხებს, მაგრამ მაინც გონია რომ დიდი პერსპექტივებიც გვაქვს, მაგრამ უკვე ჩვენ თაობა შეიძლება მევწდები ღმერთმაგას, მაგრამ მაინც მე უფრო თქვენ ახალ თაობის იმედი მაქვს და ამიტომ ყოველთვის დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდები ახალგაზრდებთან ურთიერთობას, რათა ჩვენი გამოცდილება გადავცეთ, როგორც წესი ესაა ჩვენი შეცდომების გადმოცემის, რათა თქვენ სხვა ახალ თაობამ არ ჩაიდე, ის შეცდომები არ გაიმეოროს და გააგრძელოს, თავის შეცდომებიც ეყოფა, შეცდომების გარეშე განვითარება არ არსებობს. ამიტომ კავკასია მართლა პრაქტიკულად არის, რა ქვია, კონფლიქტების რეგიონი, ნებისმიერ განათლებულ პოლიტოლოგს რო კითხოთ, სადღაც ძალიან შორს, არ ვიცი, ახალ ზელანდიაში, არ ვიცი, სადმე ინდოეთში, კამბოჯაში, რომელიც დაინტერესებს პოლიტიკის ანალიზი, მაგრამ არ იციან ზუსტად რა ხდება კავკასიაში და რო კითხოს, აი, რა იცით კავკასიაზე, დარწმუნებული ვარ, იტყვის რომ კავკასიაზე როგორ არა ვიცი, ბევრი კონფლიქტებია. და ახლაც ეს პირველი რეაქცია კავკასიაზე სპეციალისტისა, რომელიც ასწავლობს კავკასიას, სხვა სფეროშია. ასევე მეორე შეიძლება იყოს ნავთობი და გაზი თქვას. ნუ ძალიან მესამე მეოთხეზე თუ იტყვია რომ კავკასია ლამაზი მხარეა და იქ კაი კურორტებია და იქ ღირს წასვლა სამოგზაუროდ უწევთ ჩვენ და ბევრი ჩამოსამოგზაურდს კარგია, მაგრამ მაინც სპეციალისტების სვალში კავკასია მაინც კონფლიქტების სამშობლოა და არა სხვა რამ. და ეხლა სწორედ ამ დღეებში სამწუხაროდ ძალიან თანამ 21 საუკუნის ომი მიდის, ალბათ ჩვენთან ძალიან ახლოს, თანამედროვე იარაღით შეიძლება ითქვას რომ 90 წლებიდან მოყოლებულად დაიშალა საბჭოთა ჩვენს ტერიტორიაზე სამხრეთ კავკასიაში ომები სულ იყო, მაგრამ სულ იყო რაღაც თანამედროვე იარაღებიდან ჩამორჩენილი იარაღებით ომი იყო, მაგალითად რუსეთის როგორც წესი საბჭოთა კავშირის მეორადი იარაღები ჰქონდა ხოლმე, საბჭოთა კავშირში ჰქონდა საკმაოდ მაღალი განვითარებული იარაღები, მაგრამ არ ურიგებდა ხოლმე და არ აძლევდა საშუალებას ის გამოიყენებინათ საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს. ჩვენამდე აღწერდა ყოველთვის მეორადი იარაღი, ჩამოწერილი ჟანგიერი ტანკები და ასე შემდეგ თვითმფრინავებიც კი, რომელიც ყავდა თითოეულა მხარებს, ისიც კი ყოველთვის იყო მეორე და მესამე რაღაც კატეგორიის. აი ეხლა პირველად 21 საუკუნის თუ შეიძლება ითქვა სადმე რომ თუ სადმე 21 საუკუნის ომი ყოფილა, აი ხა ყარაბაღში მიდის, როცა დრონებით თანამედროვე ქვემეხებით, ტანკებით ხდება დაპირისპირება და საბწუხაროდ ეწირება აბსოლუტურად თუ ვიტყოდი ასე უსაფუძვლოდ და გაუმართლებდა ძალიან ბევრი ახალგაზრდა ყმაწვილების პირველში სიცოცხლე, იმიტომ რომ იარაღი არის ძალიან სასტიკი და თანამედროვე და გამიზნულია თუ შეიძლება დიდი რაოდენობის ადამიანების დახოცვაზე და ამას საბწუხაროდ ხარები იყენებენ ყოველგვარი სინდისის და მორალის გარეშე, რაც ომშიც კი არის. თქვენ წარმოიდგინეთ მორალის პრინციპები, იმაში როცა შეეძლო თუ 10-20 წლის უკან მოწინააღმდეგეს 20-30-მიანი მოეკლა, სანგარი აეღო და დაეკავებინა პოზიციები, ნახევარსაათის განმავლობაში, ეხლა ნახევარსაათის განმავლობაში კლავენ ასობით ადამიანს და არავითარ სანგრებს არ იღებენ და წინან მიდიან. ანუ აბსოლუტურად სტრატეგიულად გაუმართლებელი ეს სხერპული და ესა რა თქმა უნდა ძალიან შემაშფოთებელი. მაგრამ მაინც ძალიან მოკლედ ეს ისტორია რატომ ხდება ეს ყველაფერი ჩემი აზრით მე როცა ვკითხობ ლექციებს ასე შემდეგ ახალგაზრდებს მიმართო ხოლმე მივხვდით იმისა რომ ჩვენ ყველას ქართველებს და ასევე სომხებს აზერბაიჯანელებს გვაქვს ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ისტორიები და ვამაყობთ ჩვენი ისტორიებით როგორც რაღაც ღირსეული რაღაც კაკული ღირებულებით მე მაინც გონია რომ სამხრეთ კავკასიის ისტორია დღევანდელი ისტორია ანუ დღეს რა ხდება ამის ისტორია იწყება მასშტაბით რაც რუსეთის იმპერია შემოდის კავკასიაში ქართველების ხარდაჭერით ამაში დიდი ტრაგედიას ვერ ხედავ ქართველებს ჰქონდათ არჩევანი მეტნაკლებად ქვია ეგზისტენციალური და ქართულ მეფეებმა მიიღეს გადაწყვეტილება რომ რუსეთთან ურთიერთობები უფრო მათთვის იქნებოდა მისაღები მე მაჩნია რომ მიუხედავად უამრავი მინუსებისა და უამრავი ტყუილისა ღალატისა რუსეთის მხრიდან მიუხედავად ყველაფრისა მაინც რუსეთის იმპერიაში ყოფნა მეტი პლუსები მისცა განვითარებას სიმშვიდეს სიწყნარეს და მიუხედავად იმისა რომ ვიცი კარგად თუ ქართულ საზოგადოებაში არსებობს სხვა მოსაზრებები თუ ერეკლამიურის მიმართ და ასე შემდეგ მე მაჩნია რომ იმ დროისთვის საქართველოს გადაწყვეტილება იყო სწორი თუმცა რუსეთის რეაქცია იყო არასოდეს რუსეთის იმპერია იყო და ეს ქართველებს არ ებრძოდა ეს ებრძოდა მე თურქებს ირანელებს სპარსელებს და შემდეგ და იმპერიული პოლიტიკა ჰქონდა სადაც ქართველები ასევე ხვდავდებოდა როგორც სხვა ხალხები მეცაც ვიტყვი იმდენად არ ხვდავდებოდა როგორც სხვები მართლმადიდებლურმა ჩვენმა კონცეფციამ და
მართლმადიდებლობის მიმართ დამოკიდებულებამ შედარებით იოლად გადაქონდა იმპერიის სუსკი. მოკლედ საფრთხე-კავკასიას ოდითგანვე მართავდნენ თურქეთი და სპარსეთი დიდი ხნის განმავლობაში ძალიან მოკლედ და შემოდის რუსეთი და ყველაფერს ამას ურევს. ატრიალებს მაგიდას უშლებას ეთქვა, საკმაოდ ძლევამოსილი ჯარი ყავს, უსეფ აგვარებს პირობითად სიტუაციას ირანთან, 2-3 ხელშეკრულება იდება და პრაქტიკულად ართმევს აღმოსავლეთ კასპიის პირებს, ბაქოს ასე შემდეგ, რომელიც ყოველთვის ითვლებოდა ირანის რაღაც კარიბჭე და ასე შემდეგ და შემდეგ გადადის თურქეთზე და უამრავი 10-ზე მეტი ომი ხორციელდება რუსეთ-თურქეთის მიმართ, როგორც კავკასიაში ცალკე ისე მთლიანად შავი ზღვის გარშემო და სერბეთში და ბალკანეთში. და პრაქტიკულად კონსტანტინოპოლის აღების გარდა შეიძლება ითქვას რუსეთი თითქმის თავისას აღწევს რასაც უნდა საფრთხე-კავკასიაში და ბალკანეთში და აქ თავის იმპერიული პოზიციები შემოაქვს და პირველად ეხლა გარეჯის თემას ეხება ამაზე არ ვლაპარაკობთ ბუნებრივ მაგრამ პირველად კავკასიის რეგიონში საზღვრებს ადგენს აი საზღვრებს უშლებას ითქვას მეტნაკლებად მეტრებში და კილომეტრებში უშლებას ითქვას ანუ გუბერნიებს ქმნის და გუბერნიების საზღვრებს ადგენს. ანუ რუსეთის იმპერიის ადმინისტრაციულ კოტასე საზღვრებს ადგენს და აქედან იწყება ბევრი ჩვენი პრობლემები. იმიტომ რომ რუსეთმა თავისი პრინციპებით გადაადგინა საზღვრები, თბილისის გუბერნია, ქუთაისის გუბერნია, დაყო გუბერნიება და ეს ერთი ელემენტი და მეორე ელემენტი უკვე სომხური ფაქტორი სომეხიერი რომელიც საუკუნეები და საუკუნეებია ცხოვრობს ამ კავკასიის საფრთხე-კავკასიის კოტასე ტერიტორიაზე განსაკუთრებით სომხეთის ქედზე ასევე უძველესიერი კოტასე ელინური პერიოდი მოყოლებული ქრისტიანობა ადრე მიიღო ასევე ქართველები და ძალიან ბევრი უნიკალური გამოსვლება აქვს მაგრამ ძალიან ადრე დაკარგა სახელმწიფოებრიობა განსხვავებით ქართველებისაგან უკვე მე-11-მე-12 საუკუნეში საქართველოს ხდება აყვავებული და ბრწყინვალე და ერთ-ერთი გაერთიანებული ძლიერი სახელმწიფო კავკასიაში ამ დროს ცოტა მიხვნიშნოთ უფრო ადრე კარგავს სახელმწიფოებრიობა სომხეთი და ხდება კავკასიაში არსებული აი ამ გეოპოლიტიკური მოთამაშეების თუ შეიძლება ითქვას ხელში. მათ შორის საქართველოს ხსოვს მაქსიმალურად ეხმაროს ბუნებრივია, ჩვენი ვიცით დავთამაშერების დამოკიდებულება, სოხოსმა ძალიან დადებითი და ზრუნავდა მათზე. მოკლედ, მიქედა მოყოლებული სომეხიერი ყოველთვის ოცნებობდა სახელმწიფოს აღდგენას. ყოველთვის იყო მათი საუკუნო ოცნება როგორც ებრაელებისთვის. ეს მოდის ებრაელმა კიდევ უფრო დაკარგეს თავის სახელმწიფოებრიობა და როცა და გაფანტული მინედა არ ქონდა სახელმწიფოებრიობა, ამიტომ უფრო ვაჭრობას მიყვე ხელი და საკმაოდ წარმატებული ვაჭარიერი იყო, ნაცია იყო და უფრო გადანაწილდნენ ქალაქებში და ხულ ქალაქებში ყოველ ცხოვრობდნენ. ალექსანდრია, ეს ქვია, რა ვიცი, იერუსალიმი, ბაღდადი, ყველგან სომხებს ჰქონდა თავიანთი უნიკალური სავაჭრო რაღაც ცენტრები და ასევე რელიგიური. ისლამი უნდა თქვათ, რომ ძალიან არ ებრძოდა ქრისტიანობას განსაკუთრებით არა მართლმადიდებელ ქრისტიანობას, ანუ ქალკედონის შემდეგ ანუ ვინც გამოაგდო თუ შეიძლება მართლმადიდებლობამ ქრისტიანობიდან ანუ ქალკედონის კრების შემდეგ მონოფიზიტები თქვა და სპირობიდან სირიის ეკლესია, სომხური ეკლესია, ეგვიპტის ასე კოპტები და ასე შემდეგ და ამ ქრისტიანების მიმართ არ იყვნენ იყო მობიერები ძალიან ქვია არეფერებოდნენ და საკმაოდ ზღუდავდნენ და თვითავდნენ გადასახადებს რაღაცებით მაგრამ არც გენოციდებს არ უწყობდნენ თქვას და ანუ ქრისტიანი ერი სომხების შემთხვევაში ცხოვრობდა და ყველა ცნობილი სახელგანთქმული მონასტრები რაც სომხები ამოყობენ და ქრისტიანულ სამყაროს ამოყობს არის უნიკალური მონასტრები ყველა შენებულია ისლამის იმპერიების დროს თუ შეიძლება ითქვას და ნამდვილად ეს რაღაცებზე მეტყველებს მოკლედ ეს ხალხი გაფანტულია მთელ კავკასიაში როცა რუსეთი შემოდის და რუსეთი როგორც მართლმადიდებლური სახელმწიფო და იმპერია იწყებს ზრუნვას ქრისტიანებს როგორც ქართველებს ხოთაშო თავისებურად იქ მონასტრები გადახება რაღაც ჩათვალავი არასწორი ფრესკები იყო ქართველების და სხვანაირ დახატა მაგრამ ანუ მართლმადიდებლობის აღორძინება ხდება ეს სხვა თემაა მე ცალკე შეიძლება ამაზე ლაპარაკი და როცა მართლმადიდებლობა ცოტა იკარგება სამხრეთიდან ბიზანტიური შემოდის მე გვიანებით რუსეთიდან ჩრდილოური მართლმადიდებლობა და ასევე იწყებს ზრუნვას სომხებზე როგორც ქრისტიან ხალხზე დაპირებებს უკვე შემდეგ და ამ ფონზე იწყება ამ გუბერნიებში ხდება რაღაც ფორმით ეს მიწები სადაც სომხები ცხოვრობენ იქნება ასეთი სომხური ოლქი ესეთი მე მალე გაუქმდება და ცალკე არის ჯავახეთის ზეგანზე ცხოვრები სომხები ცალკე არის ყარაბაღის სომხები რომლებიც ხდებიან რეგიონში სადაც უფრო მეტად აზერბაიჯანები ცხოვრობენ როცა რუსეთის იმპერია ინგრევა და საბჭოთა მოდის აი ამ გუბერნიების საზღვრებში ხდება აღდგენა თქვათ ასე დადგენა საზღვრების რესპუბლიკების
საქართველოს შემთხვევაში ეს იყო ორი გუბერნია, ქუთაისის და თბილისის და ამ ფორმატში მოხდა ეს ყველაფერი პირველ მსოფლიო ომმა თავისი შეიწირა და იქ მოხდა ვერსალის ხაშკო რაღაცები, რაღაცა ჩამოგოჭრა, მაგრამ ზოგადად ამ ორი გუბერნიის კონტექსტში ხდებოდა და სომხეთი მოხდა სომხეთს თავისი მიეცა რაღაც გარკვეული ტერიტორია და პლუს დიდი ნაწილი ეთნიკურად სომხი დასახლებული ხალხის აღმოჩნდა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ იმ იქაური გუბერნიების თუ შეიძლება ასე თქვას დახაზვით. ამას გამის უნდა მივაქცეთ ყურადღება, იმიტომ რომ პირველ მსოფლიო ომის კონტექსტში ძალიან ესეთი ხმაურიანი იყო თემა ეგ ეწოდებული სომხური საკითხი. საკმაოდ შეურაცხყოფელი ტერმინი იყო, იმიტომ რომ მინდა სომხეთს არ ჰქონდა სახელმწიფოებრიობა, ამიტომ დიდი სახელმწიფოები, დიდიერი როგორც ხო ბრიტანეთი, საფრანგეთი, იტალია ჩართული იყო, რუსეთი, ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებით ზრუნავდნენ თავისებურად როგორ მიეცათ ქვია სომხებს საერთაშორისო სახელმწიფოებრიობა. და ამ ფონზე როცა ოსმალეთის იმპერია ინგრევა პირველ მსოფლიო ომის შემდეგ ხდება საშინელი ფორმით ამ საკითხის მოგვარება საბჭყალებში, როცა გენოციდის თურქებმა თქვეს რომ აჰა თქვენ გინდათ ჩვენ ხარჯზე თურქების ხარჯზე მოაგვაროთ სომხურ საკითხი, ახლა თქვენ ახალ როგორ მოაგვარებთ, დაახლოებით ამ ტიპის რაღაცა და ხდება სრულად გაუმართლებელი, უსაბუძო, კატასტროფული ანგარიშწორება, თუ შეიძლება ასე თქვა, სომხურ საკითხის მიმართ და ესე ქვია, მილიონზე სხვა ციფრები არსებობს, მაგრამ აშკარად მილიონზე მეტი ადამიანი იღუპება რამოდენიმე წელიწადში. ესეთი დამოკიდებულება ჰქონდა თურქებს ბერძნების მიმართ, მაგრამ ბერძნები სანაპიროებზე ცხოვრობდნენ, ამიტომ იოლად ჩასვლენ ნავებში და გემებში და იოლად გააღწიეს თავი თუნდა. სომხები მატერიაზე ცხოვრობდნენ და ერთადერთად შეძლეს რუსეთის იმპერიისკენ წამოსვლა ზემოთ. და საერთოდ ჩვენთან ჩვენს ტერიტორიებზე დასახლდნენ ახალ ქალაქი და შემდეგ. მოკლედ ძალიან ტრაგიკული ბედი აქვს საერთოდ სომეხ ხალხს და საკმაოდ მძიმე ესეთი მომენტია. და როცა საბჭოთა კავშირი იქნება, რა ხდება საბჭოთა კავშირის დროს? საბჭოთა კავშირი თქვათ ასე ხედავს რომ რამ დაანგრია და რამ დაანგრია 4 იმპერია პირველ მსოფლიო ომის დროს, ეს არის ოსმალეთი, ავსტრია-უნგრეთი, რუსეთი და გერმანია. ეს სამი იმპერია მაინც გერმანიის გარეშე დაანგრია ნაციონალიზმმა. და ყველა ამ სამი იმპერიის ნანგრევებზე სულ ცოტა 60 სახელმწიფო აღმოცენდა, სულ 24 სახელმწიფო, სულ ცოტა 24 მარტო არაბული სახელმწიფოები შეიქმნა ოსმალეთის იმპერიის ნანგრევებში. კავკასიაში ჩვენი სახელმწიფოები, ბალკანეთში უამრავი სახელმწიფოები შეიქმნა, 4 პირობითად იმპერიის ტერიტორიაზე. ამიტომ დღის ასაკშია უკვე ნაციონალიზმი, ეთნიკური ნაციონალიზმი, ამ დროს 19 საუკუნია განვითარებულია, 19 საუკუნის ბოლოა და მე საუკუნის დასაწყისია განვითარებული ათეიზმი, მეცნიერება, ღმერთი არ არის, ღმერთს ყველა დასწრებს თეოსოფლიოში, საერთოდ არაფარ თარიღი და ამ ფონზე იდენტობის ახალი ფენომენი შემოდის, ნაციონალიზმი, რაც მანამდე უცხო იყო ყველასთვის, როცა სისხლი, მიწა, ენა, გვარი ყველა ეს განსაზღვრავდა უკვე იდენტობას არა რელიგიურობა ხშირ შემთხვევაში და ამ ფონზე იქნება საბჭოთა კავშირი. სიმართლე ვთქვა, საბჭოთა კავშირის არასწორად ქვია, საბჭოები საინტერესო ფენომენი იყო საერთოდ რუსეთის იმპერიაში და საბჭოთა კავშირის პერიოდში უნიკალური ფენომენი იყო ადგილობრივი თვითმმართველობებისა. მაგრამ სულ მალე 24 წელსაც უკვე ანადგურებს უკვე სტალინი ამ ადგილობრივ თვითმმართველობებს და თუ შეიძლება უფრო სწორად დავარქვათ საბჭოთა კავშირის იმპერიას სახელი, სწორად დაერქმებოდა იქნებოდა ეთნიკურ ხალხთა კავშირი. თორე ეთნიურობის ნიადაგზე იკვრება კავშირი. ქართველებს, საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი ხო ასე და ყველა ერებს თავისი კუთხეები აქვს. გარდა ამისა, საბჭოთა კავშირი თავი აღსანიშნავია ბატონო პააკა ის რომ აი დასავლურ ლიტერატურაში სიტყვა საბჭო პირდაპირ არ ითარგმნება ხოლმე. არავინ არ იყენებს საბჭოთა კავშირის მიმართებით სიტყვას council. იყენებენ soviet. იმიტომ რომ სწორედ აი მაგას უსვამენ ხოლმე ხალხს. დიახ. ხო და ამიტომ საბჭოთა კავშირი მართლა იყო მოწოდებული, მას ძალიან ზეთი აბსოლუტურად უკუღმართი, მაგრამ იდეალისტური ის ქონდა, რა ქვია, უტოპიური იდეა ქონდა, რომ როგორც რელიგიარი მეორადი და მიმავალი წარმავალი, ისე ეროვნულობა წარმავალია. და ამიტომ მოდით ჩქარა მოვამწიფოთ, მედიცინაშია ხოლმე რაღაც ამოტყობის იმას რომ მოახდენენ ხოლმე რაღაც პროვოცირებას, რომ ქვია მე იოლად მალე გამოავლინოს და ხო რაღაც გაუკეთებინებს და ავტყოფობა ქრონიკულიდან გადმოდის იმაში, ქვია აქტიურში, ხო? აი და მოდით ჩქარა დავამწიფოთ ეს ხალხები, რათა ჩქარა მოიცილონ ეს სისულელი, ეს ენები და რაღაც ეროვნულობები. რაღაც ამიტომ დაიწყო, ვისაც არ ქონდა თელი ნუსხა იყო ერთსა უნდა ქონოდა დამწერლობა, მიწა, ლიტერატურა, თარგმნითი ლიტერატურა რაღაცები, ხო? აი, ვისაც არ ქონდა დამწერლობა უნდა მიეცათ. და ასე შემდეგ ხდებოდა აი მომწიფება სასწრაფოდ, რათა მალე წასულიყო. ამის შემდეგ 14 აპრილი ქართული ენის დღე. მაშინ მოხდა ის, რომ 78 წელს უკვე მომწიფებული უნდა ყოფილიყო ხალხები, რომ არ ჭირდებოდათ ენები.
და იოლად მოინდომეს კონსტიტუციიდან ენის ამოღება და მიიღეს კიდევ შესაბამისი პასუხი ქართველებისაგან. ანუ ესე წარმავალი იყო როგორც რელიგია ეროვნულობა და ამის იმედი ქონდა საბჭოთა მაგრამ ამასობაში თვითონ წავიდნენ. ანუ ამასობაში თვითონ მიხვდნენ რომ იწყება პერესტროიკა, კრიზისი შედის საბჭოთა კავშირი და რაზეც შეკერა, რითაც შექმნა სტალინმა პირობითად სტალინმა, იმიტომ მან სხვადასხვა ფიგურანტები იყო და თქვენ ჩემს კარგად იცით ისტორიის პერიოდი, იმ პრინციპებზე დაიშალა საბჭოთა კავშირი ეროვნულობაზე. შეკერა როგორც კარეში ტასაცველი შეიკერა, ხო? შეიკერა იმ თუ ვარღო ტასაცველი ხო შეკერილია, სახელოს ვარღო საყანოზას შედეგ, ხო? ჯიბეს. აი როგორც კი შეკერა ეროვნულობაზე, იმ ეროვნულობით დაიწყო კრიზისი და საბჭოთა კავშირმა დაშლა და პირველი იყო ყარაბაღი. იქ უცებ ყოველს გაახსენდა რომ არასამართლიანად იყო განაწილებული, სომხეთს ჰქონდა თავისი სახელმწიფო, სომხდა, უცებ რაღაც ყარაბაღი ცალკე კიდე სომხურია, რას აკავს ესა? და დაიწყო ეს პირველი ეს ჭარაკერვის მომენტი, ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის პერიოდი 88 წელს, სულ მალე ჩვენთან იწყება სამხრეთ ოსეთში, უფრო ადრე უფრო მალე არა, მაგრამ იმიტომ რომ ჯერ კიდე ცხინვალი ჯერ კიდე ზინავს აფხაზეთში ღიხრის წერილი 89 წელს 9 აპრილის ეს ამის ნაწილია ჩვენ 9 აპრილი არის უნიკალური და მართლაც ესე არის საქართველოს გამოფხიზლების და სისხლის ზღვრის პირველი ესეთი დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის მაგრამ თავის მიზეზი არის აფხაზეთის თემა როცა აფხაზებს უნდათ გამოიყვნენ საქართველოსთან როგორც სომხებს უნდათ გამოიყვნენ აზერბაიჯანიდან და ქართული საზოგადოება ამას პასუხობს ინფორმით რომ რუსეთი იძულებულია სისხლის დაღვაროს ქართველებს და 9 აპრილი აქედან იზრდება თუ შეიძლება. ანუ პერესტროიკა ეგრეთ წოდებული გარდაქმნა, ანუ საბჭოთა კავშირის რეფორმას მოაქის რომ ყველა ერები რომლებიც იყვნენ მანამდე გაჩუმებულები, ჩუმად იყვნენ და ხმის ამოგების უფლება ჰქონდა, ყველას მიეცა საშუალება ხმის ამოგებისა. ეხლა სულ სხვა ისტორია და საინტერესოა სხვა დროშება ლაპარაკი, მაგრამ ამ ფონზე სომხები ამბობენ რომ ჩვენ რატომ ვიყავთ აზერბაიჯანის შემადგენლობაში. თუ დემოკრატია და თუ თავისუფალი ნების გამოხატვა, ჩვენ არ გვინდა აზერბაიჯანში, ჩვენ გვინდა სომხეთში. როგორც აფხაზები ამბობდნენ რომ ჩვენ არ გვინდა საქართველოსა ჩვენ გვინდა ცალკე რესპუბლიკა კონდეს და ეს მომენტები ეს კაფეოდ გამოკვეთილი იყო და პერესტროიკა აქეთკენ მიდიოდა ანუ ეს გარდაქმნა მაგრამ ამ საბჭოთა კავშირის რეფორმირების პროცესში ჩამოიშალა საბჭოთა კავშირი და გაუქმდა თუმცა ამის იდეა არავის არ ქონდა არავინ არ აპირებდა საბჭოთა კავშირის დაშლას უნდათ უკეთესი საბჭოთა კავშირი და გამოვიდა უარესი მოკლედ საბჭოთა კავშირი დაიშალა დაძაბულობა მიდის ცხინვალში ყარაბაღში ამასობაში უკვე ჩვენთანაც გაღვივდა სიტუაცია პირველ რიგში ცხინვალის რეგიონში ახლა ჩვენ თემა არა მაგრამ პარალელურად მიდის ყველაფერი და საბჭოთა კავშირის პერიოდში და ინგრევა საბჭოთა კავშირი და უკვე სისხლი დაღურელია იერარქია განაწილებულია და ხალხს მეტი რა უნდა და უკვე შემკვეთია რომ საბჭოთა კავშირი აღარ არსებობს და ვიდრე დროა მოვასწროთ ეხლა მივხვდეთ ჩვენ თავს და იწყება სისხლის მღვრელი სასტიკი სისხლის მღვრელი ომები ყარაბაღში განსაკუთრებით და ესე 91 წლის დეკემბერში იშლება საბჭოთა კავშირი დეკემბერში ანუ დასრულდა 91 წელი და 92 13 წელი არის ენი წარმოუდგენელი ოღონდ ძალიან პრიმიტიული იარაღით ბრძოლა ჯანგიანი ტანკებით ვიტყოდი ასე და 94 წელს ბრძოლები თავდება უკვე სოფლიო ერთვება ეუთო ერთვება იწერება ხელმოწერები და სოფლიო აჩერებს ამ კონფლიქტს რუსეთის დახმარებით და იქედა მოყოლებული იყო რამოდენიმე მცდელობა გარკვეული რაღაც ურთიერთობების დალაგებისა და თუ სადმე სოფლიო ჩართული იყო კარგად პირობითად კარგად ეს იყო ყარაბაღის კონფლიქტი ეს არის ერთადერთი კონფლიქტი ესადეთი ფორმატი სადაც რუსეთი მეგობრობს და თანამშრომლობს დასავლეთთან ვერცად ხვად ვერ ნახავთ ვერცად პროექტს სადაც რუსეთი ჰარმონიული იყოს დასავლეთთან და პირიქით დასავლეთი ენდობოდეს ბრმად თითქმის რუსეთს ხოლ ყარაბაღის კონფლიქტი ხდება ეს ყველაფერი და არის ეს გამოწვეული ბატონო პაატა. იმიტომ თავიდანვე რუსეთი ხო ჩართული იყო და საბჭოთა კავშირი იყო დაიშალა და რუსეთი დარჩა ეს ყველაფერი რუსეთმა გააჩერა საომარი მოქმედებები შეიძლება ასე ითქვას ყარაბაღი ძალიან შორსა და ძალიან ღრმა იქ არც ნავთობი გადის არც გზები გადის არაფერი არა და არავის არ აინტერესებს ეს თემა. ამიტომ თამამად დაუთმეს რუსეთს. თავს მაშინ საბჭოთა კავშირი რო იყო ახალი და დაიშალა ელცინი, დემოკრატია, ასე შემდეგ, უფრო ენდობოდნენ რუსეთს. დასავლეთი და შეიქმნება ეუთო აკონტროლებს ამას ყველაფერს და შეიქმნება ეუთოს მინსკის ჯგუფი, ყველას გვესმის, თუმცა ბევრმა ზოგადად თქვა რომ მარტო 3 სახელმწიფოაო, 10 სახელმწიფოა მინსკის ჯგუფში. უნდა შეწერდა პირველ შეხვედრა მინსკში შეიქმნა ჯგუფი და შემდეგ უნდა შეხვედრილიყო შემდეგ სულ ერთ წელიწადში ვთქვი ასე, ეს ხდება 92-13 წლის ამბებია, რომ მინსკში და ამიტომ ერქვა მინსკის ჯგუფი, რომ მინსკში ეს ჯგუფი არ შეხვედრილა ჯერ არ მოსულა ის დრო რომ მინსკში შეხვედრილიყო და საუცნაურად ქვია სახელი რომელიც არ ეკუთვნის ამ ჯგუფს. და მინსკის ჯგუფს ყავს 3 თანათავმჯდომარე.
ეს არის რუსეთი, დღევანდელი იყო საბჭოთა აღარ იყო პრაქტიკულად, არც ყოფილა, მიზოც დაიწყო, მაგრამ ჩამოიშალა საბჭოთა ეს არის რუსეთი, საფრანგეთი და ამერიკის შეერთებული შტატები. მაგრამ იქ შედიან კიდე სხვა სახელმწიფოები, პირველ რიგში ეს არის სომხეთი და აზერბაიჯანი, თვითონ საკუთრივ სახელმწიფოები, იქ არის თურქეთი, რომელიც ახლა ამაზე ვილაპარაკებ, დამიშველობენ თურქეთის ფაქტორი, იქ არის მაგალითად ბელორუსია, იმიტომ რომ მისი ჯგუფი ქვდა არაფერს საერთოდ არ აკეთებს ბელორუსია იქ არის ფინეთი, შვეიცია, გერმანია. აი ძალიან ესეთი უცნაური იქ არ არის საქართველო, რაც ჩემი აზრით ცოტა უცნაურია, მაშინ შევარდნაძე მართველი არის საქართველოსი და წესით თავისი გავლენებით და დიპლომატიურ რაღაცებით, ჩემი აზრით უფრო ლოგიკური იქნებოდა მას მოეხერხებინა და ჩართული ყოფილიყო მის ჯგუფში. აი დღეს როცა ვლაპარაკობთ ხშირად საქართველოს როლზე და პრაქტიკულად ყველა ექსპერტები თქვათ ასე პირი ვერ ვაღებთ რომ სათქმელი არაფერი არა, ამის ბრალია, რომ ჩვენ ინსტიტუციონალურად ვერ ავართ ჩაბმაში თუ შეიძლება ასე ითქვას. აი შევრდნაძე ახლა რა თქმა უნდა შევრდნაძეს ახლა იმდენი სხვა ცოდვები ქონდა რომ საბაზე თუ ანეკდოტა თუ გაგახსენებათ, თორე მას შეეძლო ჩაერთო ამ პროცესში. მოკლედ საქართველოს არ არის, უნდა უცნაური უნდა იყოს. და ამ ფონზე მისკი ჯგუფთან დაიწყო მუშაობა და იყო რამოდენიმე სხვადასხვა ვარიანტები. ყველაზე უფრო ახლოს თქვათაზე გააწყოტრებასთან იყო ეგრეთ წოდებული მადრიდის პრინციპები, ან ეუთო, რომელიც მადრიდში იკრიბებოდა რაღაც მომენტში, მათ მიიღეს პრინციპები 2006 წელს, რომელიც იყო დაფარული და იწვევდა უამრავ ჭორებს, როგორც აზერბაიჯანში, სომხეთში ყიდიან. მიწეს გვიყიდიან და ასე მუდმივ ესე რაღაცები იყო. 2009 წელს მოდიფიცირებული მისი ვარიანტი გამოქვეყნდება, საჯარო ხდება, სადაც პრინციპია შემდეგი, ხო? ომი როგორ დასრულდა? ომი დასრულდა იმით, რომ ყარაბაღის რესპუბლიკა რას არსებობდა საბჭოთა კავშირის დროს, ან მას ოფიციალურად იყო მთიანი ყარაბაღის ავტონომიური ოლქი. იგივე სტატუსი ჰქონდა რა სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქს. საბჭოთა კავშირში. ავტონომიური რესპუბლიკა არის, როგორც აფხაზეთი და აჭარა. და მაგრამ როცა თქვათ ასე პრაქტიკულად სომხეთი საკმაოდ ძლიერი ენერგიით და შემართებით უტევს მას აზერბაიჯანს, საკმაოდ იარაღის გამოსტილი აქვს და ძალიან ბევრი ფაქტორებმა განსაზღვრა ეს ყველაფერი, ამან გამოიწვია რომ აზერბაიჯანი დანებდა. ანუ აზერბაიჯანი თქო ქვია მამა ალიევი მიხვდა რომ პრობლემებია ბევრი და მათ ავტორიტეტი იყო და რეპუტაცია ჰქონდა და საზოგადოებაზე გავლენა ჰქონდა და დააჯერა საზოგადოება ჯობდა ხელ გაჩერებულიყავით სახელმწიფო შეექმნა და მე დაბრუნებოდნენ ამ თემას. აი ახლა დადგა აი ეს დრო იმ კონცეფციიდან გამომდინარე. და მართლაც ომი ჩერდება სომხეთის სასარგებლოდ და რას იღებს სომხეთი? სომხეთი პრაქტიკულად თლიანად მცირე განსხვავებებით იკავებს მთელ ყარაბაღს პლუს ყარაბაღის გარშემო 7 რაიონს. და 7 რაიონის შეიძლება თქვოს 4 რაიონის 100%-იანად იკავებს აზერბაიჯანის რაიონებს და პლუს 3 რაიონია თითქმის თლიან, ანუ ნაწილ-ნაწილ, ანუ სპეციალისტებს რო უთხრა რომ ყველა 7 რაიონი დაიკავესო გაატარებს, მაგრამ იტყვის რომ არის რაღაც. ანუ ნაწილ ძირითადად 7 რაიონის ძირითადად იმას იკავებს. გარშემო რათა დაიცვას ბუფერულ ზონად ყარაბაღი. აი ახლა ბრძოლები მიდის ძირითადად მიუხედავად ყარაბაღის ტერიტორიაზე მიდინარეობს, მაგრამ უფრო აი ამ ტერიტორიებზე, ოკუპირებულ ტერიტორიებს ეძახის თვითონ ეს აზერბაიჯანი თვის. მიუხედავად რომ ყარაბაღი ოკუპირებულია მათი კანონმდებლობით, მაგრამ როცა ლაპარაკობენ ოკუპირებული ტერიტორიები გაანთავისუფლეთ, ლაპარაკობენ ამ 7 რაიონზე ძირითადად. ამ 7 რაიონიდან 2 პირდაპირ ებმეს სომხეთს. საქმე ისაა რომ ყარაბაღის ტერიტორია პირდაპირ არ იყო ბმაში სომხეთთან. მათ შორის იყო აზერბაიჯანის სხვა რაიონები. ეს არის კელბაჯარის რაიონი. სკლავი იყო, სკლავი. ეს არის კელბაჯარის რაიონი და ქვია ლაჭინის რაიონი, რომელთაც ეხლა მათ ამ რაიონებში 2 გარანტირებული კიდე მესამე გზაც არის, სერიოზული გზები გაიყვანეს ყარაბაღში და აწვდიდნენ სასიცოცხლო მნიშვნელობის თქვათ ასე კონტაქტები იყო ყარაბაღთან. და აი ამ რაიონების პრობლემა იყო ყოველთვის. მოკლედ მადრიდის პრინციპების დროს 2009 წელს გამოქვეყნდა, იყო ნათქვამი, რომ სომხეთმა უნდა დათმოს აი ეს ოკუპირებული ტერიტორიები გარშემო და დაიწყოს მოლაპარაკებები ყარაბაღის სტატუსზე. სადაც ვიდრე არ შეთანხმდებიან სტატუსზე, ყარაბაღს მიეცემოდა განსაკუთრებული სტატუსი, ანუ ბოთ ჰაერში არ გამოიკიდებოდა. და ყველა თანახმა იყო, ბაქოს თანახმა იყო ამაზე და ერევანის თანახმა იყო. მაგრამ დრო იწელებოდა, იმიტომ რომ ორივე მხარეს სხვადასხვა ინტერესებს დებდნენ ამაში. ერევანი დებდა რომ მე შენ მოგცემ ამ ტერიტორიებს ყველას. ერევანს არასდროს ქონია პრეტენზიები აი ამ 7 რაიონზე. ჩემია. ადრე გვიან ისე ჩვენ აუცილებლად ამას დავთმობთ. ოღონდ რის ხარჯზე? ფასზე იყო ლაპარაკი. ანუ მე შენ მოგცემ ამ რაიონებს და შენ აღიარე ყარაბაღის დამოუკიდებლობა. ბაქოსთვის ეს მიუღებელი იყო. ბაქოს არა, შემომეცი რაიონები და ჩვენ დავიწყებთ სტატუსზე ლაპარაკს. მე მზათა ვარ სრულ სტატუსზე ვილაპარაკო. რეფერენდუმები ჩატარდეს და მოდი ვილაპარაკო ტექნოლოგიაზე. როგორ ჩავატაროთ რეფერენდუმი, ვინ როგორ მიიღებს მონაწილეობას, დევნილები როგორ დაბრუნდებიან და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე. ამ 2009 წლის ამ
მინსკის თქვათ ასე მინსკის შუაში ბოდიში და მადრიდის პრინციპებს დაეყნო შემდეგ 2011 წლის 2 წელიწადში ყაზანში რუსეთმა მოახერხა და გაამდიდრა ეს ისა ქვია მადრიდის პრინციპები ის როგორ იქნებოდა სხვანაირად თავის რუსულ ინტერესებით და ჩადო რომ თუ რაკიასი არენდობით ხარეები ერთმანეთის სტატუსს რაღაცები მოდი რუსული სამშვიდობოები შევიყვანოთ რაც სამშვიდობოებზე თუ ვინმე სამი უნდა თქვა რუსეთზე შევკითხოთ ქართველებს როგორც ხინოს მართულებით ისე აფხაზეთის მართულებით რა მოაქვს შემდეგ რუსულ სამშვიდობოებს თვითონ ხდებიან აგრესიულები და დარტყმიან თვითონ აკახავცერებენ პოლიტიკას ნუ მე რომ კითხოს აზერბაიჯანელებმა ის თუ არა რუსები შეყვანდა მე თავად ვიტყვი რომ და მოუყვან მაგალითად რატომ არ შეიძლება ამის გაკეთება მოგეთ რუსებმა ამას ქვია ყაზანის ფორმულა რომ გაამდიდრეს ანუ იგივე პრინციპები და რუსულიკო სამშვიდობოები ან რუსების მარტო რაც რუსეთს აწყობს ან თუ არა და ვინმე სხვასთან კი ბატონო ოღონდ რუსეთის ქვეყნებზე ლაპარაკი ყაზახეთი ყირგიზეთი მაშინ უკრაინაზე იყო ლაპარაკი ეს კონტექსტი იყო არშინოდათ უკრაინის და ეს მომენტებია და მაგრამ გაჩერდა პრაქტიკულად 2011 წლის შემდეგ გაჩერდა პროცესები თარას 2011 წელი იყო რაღაც გარკვეულწილად ისა რა ქვია რაღაც მოლოდინები 8 წელი იყო ჩვენთან და კავკასიაში არსებდა შეიცვალა ვითარება როცა რუსეთმა აღიარა აფხაზეთის საფრთხეთის დამოუკიდებლობა, ამიტომ ყველა გამოფხიზლდა. თქოს და იქნებ რაღაც ეხლა გავაკეთოთ არიქა და რაღაც ხდება უბედურება. და ამიტომ 11 წელს იყო აქტიურობა და მე ისევ მინელდა ყველაფერი ეს. თუმცა აზერბაიჯანი ყოველთვის ამბობდა, ყოველთვის რომ ჩვენ ამას დიდხანს არ დავტოვებთ. სიტუაცია როგორ შეიქრო 11 წლის შემდეგ, რომელიც პრაქტიკულად დღემდე მოდიოდა, ეხლა თუ რამოდენიმე ერთი თვის ადრე პერიოდამდე, იყო შემდეგი, რომ de facto ეს ტერიტორიები აწყობდა, ეს სიტუაცია აწყობდა სამხრეთ-სომხეთს. De jure სიტუაცია აწყობდა აზერბაიჯანს. ანუ de jure ყველაფერი იყო აზერბაიჯანის სასარგებლო ტერიტორია, მთლიანად ყარაბახიანად ყველანი არაა, 7 რაიონად არის აზერბაიჯანის ნაწილი, ხოლო de facto რეალურად მის ნაწილი არ იყო, ის ვერ აკონტროლდა სიტუაციას. ამიტომ სომხეთის სტრატეგიული ამოცანა იყო, რაც შეიძლება გაეწელა დრო, რათა ეს de facto მე ქცეულიყო de jure. ხოლო აზერბაიჯანის ამოცანა იყო სტრატეგიული, რომ ეს დიდხანს არ გაზრდებულიყო და მან იცოდა, თუ ძალიან დიდხანს გაიწელა 30, 40, 50 წელიწადი, მე მართლა სოფლიო ეთქოს კარგით რა დროს ისა რა ქვია. ხო ხედავთ ისე სომხეთი აკონტროლებს, სოხურენოვანია ყველაფერი გზები, ინფრასტრუქტურა რაღაცები. ამიტომ აზერბაიჯანი ყოველს ამბობდა ჩვენ ამას დიდხანს ვერ მოვითმენ და ყოველს იყო ეს მომენტები. და ამის გამოვლენა იყო 16 წელს ესკალაცია. მართლაც მოულოდნელად ყველასთვის აზერბაიჯანი მიხელთ რაღაც მომენტი 2016 წლის აპრილში მოხდა ყარაბახის ჩრდილოეთ მხარეს ოკუპირებულ ტერიტორიების მიმართულებით მოხდა 64 დღიანი ესეთ ესკალაცია სადაც აზერბაიჯანმა დაიკავა რამოდენიმე სოფელი და 2-3 სიმაღლე სტრატეგიული სიმაღლეები და გაჩერდა რუსეთმა გააჩერა ვერავინ ვერ მოსო ჩარევას კი პრაქტიკულად რუსეთმა სამხრივად თავისი ნებით ასე კაფიოდ გააჩერა ყველა და თურქეთია მაშინ ჯერ კიდე ხმას არიღებს, ანუ ხმას იღებს ძალიან ზომიერი ესეთი სამშვიდობო სახელმწიფო, დიპლომატიურად და პოლიტიკურად ხას უჭერს აზერბაიჯანს, მაგრამ ომის კონტექსტში როგორ ჩვენ ვამბობთ. საქართველოს, რომ ჩვენ გვაქვს ნეიტრალური პოზიციები, ასე ქონდა მაშინ თურქეთს, რომ უნდა იყოს ხარეები დასწრებულ მოლაპარაკებებს მაგედასთან არ შეიძლება ომი დაუშვებელია, თუმცა ჩვენი სტრატეგიული მეზობელია, მეგობარია სიტყვაზე აზერბაიჯანი, თურქეთი ამას ამბობდა. 16 წელს და მართლაც აზერბაიჯანი მთელ სოფლიოს აჩვენა, რომ მას აყავს ძლიერი იარაღი, ძლიერი ჯარი ყავს. და ის აპირებს ამ საკითხის მოგვარებას არმით თუ ის არ მოგვარდება სამშვიდობიანად. და 16 წელი ძვირად დაუჯდა სომხეთის ხელისუფლებას სარგესიანს პრეზიდენტს. პრაქტიკულად ეს ომი ამ ომის წაგება პირობითად ამ ტერიტორიაზე პატარა რამოდენიმე სოფელს დაკარგვა, ძალიან ძვირად დაუჯდა. სომხეთში დემოკრატია საკმაოდ მაღალი დონეა, მე რევოლუციამაც აჩვენა ეს. ხალხის ნება კაფიოდ გამოკვეთილია. იქ არ არის ავტორიტარული მმართველობა, როგორც შეიძლება ბევრს ეგონა მანამდე და ხალხი ქუჩაში გამოვიდა, უამრავ სხვა მიზეზების გამო. კორუფცია, ყოველთვის იყო კორუფცია, უამრავი კრიმინალი, ასე შემდეგ, მაგრამ მოიმატა და იმაზე დიდი მოძრაობა ჰქონდა და ასე შემდეგ. ყოველთვის ამ ომმა შეცვალა ვითარება და კიდევ უფრო ისედაც უარყოფითი დამოკიდებულება საზოგადოების და თავის ხელისუფლების მიმართ კიდევ უფრო გაამძაფრა. და მართლაც 2 წელიწადში ხდება ეს ცნობილი რევოლუცია, მორიგი ფერადი რევოლუცია ვიტყოდი ასე და ხელისუფლებაში მოდის პროდასავლური ვიტყოდი ფაშინიანი, ეს ახალგაზრდა, ენერგიული, ყმაწვილი ახალგაზრდა კაცი, რომელიც შეპირობითად, რომელიც იდეები აქვს, დასავლეთისკენ მიდის რაღაცეები და ყველა მაგას გაუშვდა იმედები, რომ ყარაბახის მიმართაც წამიდოდა პროცესი, მათ შორის აზერბაიჯანს. და მართლა დათბა, პირველი თვეები დათბა, შეხვდნენ ალიევი და
პაშინიანი ერთმანეთს ვენაში და მართლა შეთანხმდნენ რაღაც ცხელ ხაზებზე დარეკვაზე ტელეფონით რაღაც საკითხები და აი უნდა ვითხავთ გულახდილად რომ მე ყველა ჩართული ვიც ვსწავლობ ამ პროცესებს ყველა გაოგნებული ვიყავით როგორ შეიძლება ერთი შეხვედრით საკითხი თურმე მოგვარება და მართლაც ჩუმდება სიტუაცია, ესე იგი, კვირა არ გავიდოდა რომ ვიღაც არ მოკვდარიყო ახალგაზრდა ბიჭი დაღუპული სამხედრო პირი, ან ერთი არ მეორე ხარიდან. მართლა სამართლო სიტუაცია იყო, კვირა თუ არ თვეში გარანტირებულად 1-2 ადამიანი იღუპებოდა. და უცებ შეერდება. 2-3 თვე ესე გავიდა რომ თითქმის სროლებიც კი არ იყო, თუ იყო ჰაერში და არავინ არ დაღუპულა, არავინ თქვათ არა უყვანია და მართლა იმიტომ მე ჩართული ვარ ამ ჯგუფებში სადაც ტყვეებზე მუშაობდით და რაღაც ჩემი ესეთ თუ შეიძლება ითქვას ესა სფეროა ესა და ნუ თითქოს აღარ გიწევდა წასვლა ყარაბაღში ადრე დავდიოდით ანუ აშკარად ჩადო არ ვარდებოდა პატიმრობაში და ასე შემდეგ და ყველა ამოისუდგა და თითქოს იყო რაღაცა მოლოდინის იმედი და აქ იწყება ახალი პერიოდი მოკლედ პაშინიანი ვერ მოერია შიდა პოლიტიკურ კონტექსტს რომ ყარაბაღი ძალიან წმინდა და პრინციპული თემაა და მანაც კი ვერ დაძრა სიტუაცია მკვდარი წერტილიდან. უნდა ითქვას, რომ სოფხეთში იყო ცდელობები რაღაცნაირად გამოეფხიზლებინა სოფო საზოგადოება თქვა ასე სიჯუტე არ შეიძლება ლევონ ტერპეტროსიანი ცნობილი სახელგანთქმული პოლიტიკოსების გადადგა იშვიათად ხდება პოსტსაბჭოთა სივრცეში რაღაცები თავისი ნებით შეურაძე გადადგებით რომ ხალხმა კი გადადგა ფორმალურად მაგრამ ეს იყო იძულებითი გადადგა ხო აი თავისი ნებით ესე გაიღვიძა დილი და გადადგა თუ შეიძლება ასე ითქვას ყოველგვარი რევოლუციის გარეშე ლევონ ტერპეტროსი თუ ვერ დააჯერა თავისი გუნდი პირველ რიგში თავის ხალხი რომ ასე ჩვენ ყარაბაღს ვერ დავიბრუნებთ. პირიქით, არსებობს უამრავი პრობლემები. არსებობს მისი ძალიან ცნობილი წერილი თუ არ შეიძლება 97 წლის. სადაც ის ძალიან ცალსახად და მკაფიოდ თუ შეიძლება ასე ითქვას, აი წკეპლავს სოფხებს. რომ ესე არ შორს ვერ წავალთ ხალხო. ეს არ არის სწორი. ეხლა დღეს ვკითხულობ, აი გაოგნებული ხარ რამდენად დღევანდელ დღეს შეიძლება ყოფილიყო, მორგებული ყოფილიყო. აი ამაზე გათხოვა. თქვა რომ ეს შეიძლება მოხდეს ახლა ხდება დღეს ყარაბაღში. მაგრამ სომხური საზოგადოება პასუხობდა ამას აი ცნობილი ტერაქტით, რაც პარლამენტში მოხდა. ხო, შვენიერია. საშინელი სისხლის ღრუხი და მოხდა აბსოლუტურად მოხდა საშინელი ტერაქტი და ამოიხოცა წამყვანი პოლიტიკური ფიგურები პარლამენტის შენობაში პირდაპირ და მოკლედ თემა ჩაკვდა ლევონ ტერპეტროსიანი გადადგა ის არის ქვია მართლაც ერთ-ერთი ჩემი კონცეფციიდან გამომდინარე იმის რომ საქართველოში და ფერს არ მოუწონო ვარ აი ამ ხედვის ავარ მეც რომ საჭირო ასე სიჯუტი წინოწახვა პირიქით შეიძლება შესაძინამდე რაღაცები მიიღო და გადადგა და მოკლედ სოხოჩეს გაიყიდა დაახლოებით ამას ჩემი აზრით წააწყდა უკვე პაშინიანი. მეტიც ერთს დავამატებ ბოდიში გაწყვეტინებთ ბატონო პატა. მარტო კი არ გაჩერდა პროცესი, ვინც ითვლებოდნენ ყარაბაღის რესპუბლიკის ლიდერებად და ყარაბაღის რესპუბლიკის პრეზიდენტი ქოჩარიანი ხდება სომხეთის პრეზიდენტი. ესე იცვლება ვექტორი. აბსოლუტურად 90-იან წლების მიწურულს სომხეთში. სრულიად დიდმადლობა. დევასორეთ ახლა ნამდვილადია, მე მას არ ვთხოვდი კარგია რომ შენ თქვი. და ეს მომენტი არის. და ეს რა ქვია? და ამან გამოიწვია ბუნებრივად გაყინვა პროცესების და უკვე სხვა მიმართულებით წაყვანა და ეს ამას მართავს რუსეთი თავისებურად. რუსეთს არ შეუძლია ჩაერიოს, რუსეთს ამ დროს აზერბაიჯანი ძალიან კორექტულია რუსეთთან. ან მაქსიმალურად კომფორტულია აზერბაიჯანი, თუ შეიძლება ასე ითქვას, რუსეთთან და რუსეთს საფუძველი არ გააჩნია აზერბაიჯანს რაღაცნაირად გაუწყესავ. ძალიან დაბალანსებული პოლიტიკას აწარმოებს, როგორც მამა აწარმოებდა, ესე შვილმა განაგზო, ილხამ ალიევმა გააგზო გეიდარ ალიევის პოლიტიკის გაგრძელება რუსეთის მიმართებაში, რათა რუსეთი არ ყოფილიყო ცალსახად მხოლოდ სომხეთის მხარეს, იმიტომ რომ ამის საკმაოდ რეალური საშუალება არსებობდა. და ამ 16 წელს ხდება რა ეს ესკალაცია და პაშინიანი მოდის უკვე ამ ფორმით და იჭედება შიგნით რომ თვითონ პარლამენტში უკვე გამოწვევები რამოდენიმე დეპუტატმა მათო ჩემთვის ძალიან ძვირფასო დეპუტატმა მაგრამ აბსოლუტურად მიცრობა კარგად პირადად და მეგობრულ კიდევაც მაგრამ ძალიან გული დაწყდა ძალიან მისი რადიკალური და გამოწვევი გამოწვდა პრაქტიკულად სინდიზე შეაგდეს თუ შეიძლება პაშინიანი ხმა მოიღე ბოლოს და ბოლოს რას ფიქრობ ამ ყარაბაღზე და პაშინიანმა მოულოდნა არ უნდა თქვა მგონი ესა მაგას სიტყვები თავარი არა მაგრამ სიტყვებსაც მნიშვნელობა აქვს მათ თქვა რომ რა თქმა უნდა ყარაბაღი არის პირდაპირ სოციალური სიტყვებია რომ ყარაბაღი არის სომხეთი და წერტილი პოლიტიკაში არ შეიძლება სიტყვა წერტილის თქმა არ შეიძლება იმიტომ რომ მაშინ აჩერებ ყველაფერს გამოდის და ეს რა თქმა უნდა ეს არ იყო ეს არ იყო თავარი მაგრამ ამას იყენებს იგივე ალიევიც ახლა და ხშირად უცხოებიც პრაქტიკულად იმ გამოსვლით მან პრაქტიკულად გააჩერა პროცესები და თქვა რომ სომხეთი გამორიცხულია მოდიოდეს გარკვეულ
მიმართულებით, ქვია, დათმობებზე, მთლიანად ყარაბაღის მიმართ, ანუ მთელ თემის მიმართ, არა მარტო ყარაბაღზე. ანუ ლაპარაკი არის იმაზე, რა ქვია, ბუფერულ ზონებზე კი არ შეიძლება იყოს ლაპარაკი, ამ ოკუპირებულ ტერიტორიებზე კი არ შეიძლება იყოს ლაპარაკი, დაახლოებით ამ ტიპის განცხადება გამოვიდა და წელს უკვე იწყება გართულებები, წელს ივლისში, 20 წლის ივლისში მოულოდნელად ყველასთვის, მართლა თავისთვისაც მოულოდნელად სულ სხვაგან სომხეთ აზერბაიჯანის საზღვარზე უფრო ახლოს საქართველოს საზღვართან ვიდრე ყარაბაღთან, უფრო ახლოს 30 კილომეტრში საქართველოს საზღვარიდან და ყარაბაღიდან 250 კილომეტრში დაახლოებით მოულოდნელად სახელმწიფო საზღვარზე ხდება დაძაბულობა და გასროლები აბსოლუტურად უწყინარი გასროლები სადაც მოხდა, მაგრამ ამ გასროლებს მოყვა უკვე საპასუხო სასიკვდილო და საკმაოდ დაუნდობელი გასროლები და დაიღუპა ადამიანები, მათ შორის აზერბაიჯანის სამწუხაროდ გენერალი და ორი პოლკოვნიკი. ეს ომის დროსაც 90 წლების ომის დროსაც კი არ ყოფილა რაღაც. ეს თითქმის შეურაცხყოფა იყო, ძალიან ესეთი შეურაცხყოფა და ამან აჩვენა ამ დაძაბული ესკალაცია, უკვე რამდენი დაძაბულია უკვე ვითარება სომხებსა და აზერბაიჯანელებს შორის. ესენი არ არიან მზად აპატიოდ პატარა გასროლაც კი, რომ პატარა გასროლები მოხდა, რომ მსხვერპლი არ მოყოლია. მაგრამ პატარა გასროლას მოყვა, შემდეგ უკვე სერიოზული გასროლები და 2-3 დღიანი ის იყო, რა ქვია, დაძაბულობა იყო. მეც და ყველას ვამბობდით, რომ იქ იქ იარაღი არ არის, არანაირი დიდი, ამიტომ იქ დიდხანს ვერ იქნება ომები, ბრძოლა ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ იქ არ სანგრები იყო, არცფერი არ იყო, იქ ინფრასტრუქტურა არ იყო მოწყობილი საომარი და ამიტომ მეც და ყველა ვამბობდით, რომ თუ გაგრძელება მოყვება ამას, მოყვება ყარაბაღში და არა აქ. და მართლა სამწუხაროდ მე სიმართლე ასე მალე არ ველოდი, მაგრამ უკვე ჰაერში იყო, უკვე სულ ომის სუნი იყო უკვე. მე მეგონა რომ ალბათ უფრო გაზაფხულისკენ რაღაცა შეიძლება დაძაბული ყოფილიყო, მაგრამ სტრატეგიულად ახლა ვფიქრობ, ზამთრის უფრო დაწყწორია და ომის დაწყება თუ დაწყებაზეა ლაპარაკი. მოგით ამ ფონზე 16 წელს 16 შუაში და ახლა ივლისში თურქეთმა სასახად ხარი დაუჭირა აზერბაიჯანს. რაც ადრე არ ყოფილა. საომარ დონეზეც კი. და როგორც კი ამ დროს პარალელურად დაიწყო პროცესები რუსეთმა, როგორც ყოველ წელს ატარებს ხოლმე თავის ცნობილ სახელგანთქმულ კავკასიის წვნებს. ჩვენთან კავკასია 2008 წელს ჩაატარა და ომში გადაიზარდა ყველაფერი, ანუ გადაჯგუფება მოხდა და რუსეთმა დაიწყო კავკასია 2020 ამ პერიოდში და თურქეთმა თავის ჯარები, თქვა ასე, თავის ჯარებთან ერთად აზერბაიჯანის ჯარებთან დაიწყო ასევე წვნები აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. და საკმაოდ სერიოზული საჰაერო, საარტილერიო ყველანაირი ეს მთელი კომპლექტი იყო, ესე იგი სამხედრო ამ კომისიის, რა ქვია, ოპერაციისა და ოპერაციის კი წვნებისა და დასრულდა თუ არა ეს წვნები, მაშინვე იწყება საომარი მოქმედებები ამ ყარაბაღის გასვლით. ანუ აშკარად რა თქმა უნდა აზერბაიჯანი ებზადებოდა და აშკარად რა თქმა უნდა თურქეთი საქმის კუში იყო. სულ ცოტა თუ არა თუ მეტი არა რომ პრაქტიკულად ის თანხმდებოდა რომ ქვია აზერბაიჯანს ეს განეხორციელებენ ეს მოქმედებები. დღეს ამ წუთში პრაქტიკულად თურქეთი და აზერბაიჯანი ერთი პოზიციაა. ლაპარაკობს თურქეთი და აღღერებს აზერბაიჯანის მხარეს, ლაპარაკობს აზერბაიჯანი და აღღერებს თურქეთის მხარეს. ანუ რა სიახლეა ამ საომარ მოქმედებებში? ეს არის ის რომ თურქეთი შემოვიდა კავკასიაში. დაბრუნდა კავკასიაში. ზუსტად 100 წლის უკან 1921 წელს რუსეთი საბოლოოდ შემოვიდა პირველ მსოფლიო ომის შემდეგ საბოლოოდ შემოვიდა კავკასიაში და ბოლშევიკური რუსეთი დაიპყრო ჯერ ბაქო და მე ერევანი და მე 3 წლის შემდეგ ჩვენი უნიკალური რესპუბლიკა დაგვამხო თავზე მოხდა ეს ქვია ანექსია, ოკუპაცია და ანექსია მთელი კავკასიისა და თურქეთის თემა საბოლოოდ დახურა რუსეთმა მაშინ. მთელი თავის ყარსები და უამრავი ხელშეკრულებებით. იქ არაერთი იყო, მთელი კასკადი იყო ხელშეკრულებებისა, მაშინ ხელმოწერილი თურქეთსა და რუსეთსა და საბჭოთა რუსეთსა და საბჭოთა რესპუბლიკებს შორის სომხეთი, აზერბაიჯანი, მოკლედ მთელი კასკადი იყო თქვენ ჩემს გარკვეულწილად იცით. და ამის შემდეგ რუსეთი ყინავს სიტუაციას კავკასიაში თვითონა ბატონ პატრონი. მთლიანად. აი ეხლა პირველად ზუსტად 100 წლის თავზე თუ შეიძლება ასე ითქვას 2000 მოდის 2020 წელი 100 წლის თავზე თურქეთი ბრუნდება. ანუ არა ისე როგორც იყო, მაგრამ აშკარად მოდის ასე კონცეპტუალურად ბრუნდება, თორე ის შემოსულია, უკვე მას ვერ გაექცევა ვერც რუსეთი ვერავინ. ეს არნიშნავს რომ რუსეთი გადის, არა. ეს ნიშნავს რომ რუსეთი ადგილს უთმობს რაღაც ნაწილს კამის რაღაც ნაწილს თურქეთსაც, რომ თურქეთი ჩამოჭდეს. იმიტომ რომ ერთი მხრივ მართლაც გაოგნებულია ყველა რუსეთი როგორ არის წინააღმდეგება ამას, როგორ ეფერება მაინც აზერბაიჯანს და როგორ თან გარედან შეხედვით როგორ არ ეხმარება სომხეთს. კაფეოდ ჩანს ეს პოზიციები, ასე ეს არის სიახლე, რაც გვეხება ჩვენ საქართველოს და ყველას თუ რა არის ეს დღევანდელი თუ შეიძლება ასე ითქვას რეალობის სიახლე. სიახლე არის ის, რომ თურქეთის მხარდაჭერით და თუ შეიძლება ასე ითქვას გარანტიებით
აზერბაიჯანმა გაბედა და განახორციელა ფართო მასშტაბიანი შეტევა თავისი უთყოდი ასე სამართლიანი თუ შეიძლება ასე ითქვას პოზიციები, თუმცა ფორმები არის ჩემთვის ყოველად მიუღებელი, შემოსხვანად ყოფილიყო და მართლაც აი მე ომში ნამყოფი ვარ და ქვია ახალგაზრდა ვიყავი და ჩემ გორში ვიყובებოდნენ ჯარისკაცები ახალგაზრდები და ისე არ განვიცდიდი, იმიტომ რომ მეც მათი ტოლი ვიყავი და ალბათ ომში ხარ აბარა. ეხლა როცა 60 წელს გადავაბიჯე აი ვერ ვიგებდა ჩემთაში ვერ იხარშება როგორ რატომ უნდა იღუპებოდეს ახალგაზრდა ბიჭები. აი ჯერ კიდე ისიც რო არ უგზნიათ და ოჯახის დასშემდა. ანუ აბსოლუტურად ახალგაზრდა გუში გამოსული ოჯახები და ეს არის გამომგნებელი ჩემთვის. აი ეს როგორ თავიდან რო აცილებული იყო აი ეს საშინელი ჟლეტა მართლა ერთმანეთის ამბობს ორივე მხარეს აუდობლად ხოცავს ერთმანეთს ჯარისკაცებს სრულიად უსაფუძვლოდ. ანუ არაფერი სტრატეგიული არ ხდება ამის დროს აღებები ხდება სულ სხვანაირი სულ სხვა ფორმები და ამ ბიჭებს როგორ ჩვედება ჩვენ დრონებით არა სულ სხვა ტყუილა უბრალოდ იღუპებენ ეს ბიჭები. ეს არის გამომგნებელი ჩემს მაგრამ თუ ამას მართლა ემოციებს რაღაცად გამოვალ მართლა ყოველს ძალიან მახელებული ვარ ხოლმე სტრატეგიულად აზერბაიჯანი მიიღო ის გაწყვეტილება რაცაც ყოველს ამბობდა. ანუ მოულოდნელი არაფერი არ არის. მან თქვა რომ მე ამას დიდხანს ვერ ავიტან. აზერბაიჯანს მართლა შეეშინდა რომ მისი დე იურე გაცვლებოდა და დე ფაქტო სომხეთისა გაძლიერდებოდა. და ამიტომ მან თუ შეიძლება ასე თქვას იხელთა მომენტი, დაიჭირა მომენტი თურქეთის ხარდაჭერა. ამ დროს თურქეთი რა ხდება? თურქეთმა გაეძლიერა პოზიციები სხვაგან. თურქეთი მართლაც უნიკალური სახელმწიფოა. თავისი ზომებით უფრო დიდი გეოპოლიტიკური გავლენები აქვს ვიდრე იგივე რუსეთის თავის ტერიტორიით კანადა, ჩინეთი, შტატები, ანუ არც ერთი ერაყი, ირანი ტერიტორიები, რომელიც ასეთი მასზე დიდი ტერიტორიები ასეთი გასვლები არ აქვს. ერთი მხრივ ევროკავშირის მეზობელია და მეორე მხრივ აი ღრმა სერიოზული ისლამის მეზობელია, ხო ირანი და ერაყი. ერთი მხრივ შავი ზღვა და რუსეთი და კავკასია, მეორე მხრივ ხმელთაშუა ზღვა, ჩრდილოეთ აფრიკა, აღმოსავლეთ ხმელთაშუა ზღვა. უნიკალური გეოპოლიტიკური როლი აქვს და თურქეთმა ეს დაიჯერა და იღვიძებს თუ შეიძლება ასე ითქვას. ძალიან მნიშვნელოვანია. თორემ მეორე მსოფლიო ომის დროს თურქეთი გარინდული იყო, გატრონული იყო სტალინის ეშინოდა რომ არ შემოსულიყო სტალინი და არა იყო ეს პირველ მსოფლიო ომის დროს დაკარგული ტერიტორიები. ეხლა უკვე აი თუ შეიძლება თქვა ფეხზე დადგა. აი ეს არის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. თურქეთი უკვე დაუპირისპირდა ოღონდ ცივილიზებულად რუსეთს სირიაში, ლიბიაში და აშკარად თავის პოზიციებს აღართმობს. და თუ შენ რუსეთი გაქვს უფლება ჩემს ინტერესების სფეროს შემოხვიდე სირიაში რუსეთის სირიაში ძალიან შორსაა, ხო, თურქეთის მეზობელია. მე რატომ უნდა შემოვიდე ჩემს ყოფილ ტერიტორიებზე, კავკასიაში? დაახლოებით ამ გათამაშების ვარიანტია და თურქეთის შემოსვლით რუსეთი თქო უნდა შეშფოთდა და მან მაქსიმუმ ცდილობს რომ არ დაკარგოს აზერბაიჯანი. აზერბაიჯანს უკვე მორჩა ზუგს უკან ძლიერი პარტნიორი ყავს. ეხლა მას სჭირდება რუსეთი დააკმაყოფილოს თქვათ ასე და რუსეთი ძალიან არ შეაშფოთოს. ამიტომ აზერბაიჯანი ძალიან ეფექტურ თამაშს თამაშობს რუსეთთან. მე ვიცოდი ზუგს უკან ჩემი მეგობარი მყავს თურქეთი, ამიტომ ჯობია ჩემზე კარგად იყო. და რუსეთი არის სრულიად თუ შეიძლება ასე ითქვას, ვიტყოდი ასე მაინც პარალიზებული სწორი სიტყვა არა, მაგრამ ძალიან გაურებულ სიტუაციაშია, იმიტომ რომ აშკარად ვერ პატრონობს სომხეთს და სომხეთი ელოდება რუსეთსგან მხარდაჭერას, რაც არ ჭარბს, პოლიტიკური მხარდაჭერას კი არ ჭარბს რეალურად, არც კი გაუკეცხავს. ანუ სიახლე კიდე ამ მომისა გარდა თურქეთის არის ის რომ რუსეთმა მთავარი მომენტი ის კი არა რომ რუსეთი არ დაეხმარა სომხეთს, რაც თავისთავად თვალსაჩინოა. რუსეთმა არ გაკიცხა და არ შეუტიეს აზერბაიჯანს თურქი დიპლომატიურად. რაც გაკეთა ამერიკამ, რაც გაკეთა საფრანგეთმა. როგორ არ შეიძლება ასეთი აზერბაიჯანის მიმართ არანაირი პროტესტი არ გამოუთქვავს რუსეთს. ერთადერთი ყველაზე თამამი რაც გაკეთა რომ ამ ბრძოლებში იბრძვიან სირიიდან დაქირავებულები. ისიც კი არ თქვა რომ თურქეთის მიერ გამოყვანეს, თქვა იგივე საფრანგეთმა სიტყვაზე და ამერიკამაც ძალიან კაფიოდ თქვა რომ თურქეთის მიერ ქცევები არ მოსწოს მას როგორ გადადიან ჯიჰადისტების სიტყვაზე აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. ანუ ძალიან რთულ ვითარებაშია დღეს რუსეთი, თურქეთის ბევრი არ უნდა, თურქეთს თავარი ახლა დღეს რომ რუსეთმა არ დაჩაგროს აზერბაიჯანი და ამით შეირჩინოს რაღაც წარმატება. და რუსეთი ამას აკეთებს. აშკარად ხედავს რომ მურჩევნია ასეთი ზომიერი პოლიტიკა აწარმოოს. ყველაზე ცერულ დაწყვეტს ხო ხა ექსტენციალური გამოწვევა ახსენა ფაშინიანმა. თუმცა სულ სხვა მიმართულებით. მან ახსენა რომ
ხორციელდება მორგი გენოციდი. მე არ ვეთანხმებ საშინელი გენოციდი ჩატარდა მათ თქმა უნდა პირველ მსოფლიო ომის ფარგლებში, მაგრამ ეს ახლა არ არის. შეტევები ხორციელდება ძირითადად ცარიელ ადგილებზე, ფიზულის რაიონი, ჯიბრაილის რაიონი, ეს რაიონებია, რომელიც იქ არ ცხოვრობს მოსახლეობა, აზერბაიჯანელები ცხოვრობდნენ და გამოსულები არიან და ამიტომ უფრო შეტევები უფრო იური, ანუ იმიტომ რომ სამხედრო წარმატებები არაფერ კავშირში არ არის იმ სხვებთან, რაც ხორციელდება, ეს არის გამაოგნებელი ჩემთვის. სამხედრო წარმატებები შეიძლება ყოფილიყო ყოველგვარი ამ საშინელი დაბომბებით და რაღაცეებით. და ამას ახორციელებს. და აიღო გაგდრუტი, რომელიც ამ ფიზულისა და ჯიბრაილის რაიონის შუასა ეს უკვე გაგდრუტი არის უკვე ყარაბაღის ტერიტორია უშუალოდ, მაგრამ სტრატეგიულად ის შუაშია და თუ ის არ აიღო იქედან მომავალში ან ფიზულის რაიონი იქნება დაბომბის ქვეშ მუდმივად ან ჯიბრაილის რაიონი შუაშია სამი ქალაქი რო წარმოვიდგინოთ იქში შუაში არის ყარაბაღის და იქეთ აზერბაიჯანის ქალაქები ასე რომ სტრატეგიულად გასაგებია რატო გადრუტი რატო იქნა აღებული ამ ფონზე პრაქტიკულად აზერბაიჯანმა და თურქეთმა თავისას მიაღწიეს რომ მათ საკმაოდ სერიოზული ტერიტორიები აიღოს თავი მათი ამოცანა დღეს როგორმე რუსეთმა დააჯეროს სომხეთი რომ მანეს აღიაროს ცნოს და ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა რუსეთისათვის. ანუ პრაქტიკულად ის სომხეთს აიძულებს აღიაროს მარცხი, რაც გამოიწვევს სერიოზულ უკმაყოფილებას სომხეთში. ამას შეიძლება გამოიწვევს ანტირუსული განწყობები, რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამდენ საქართველოს სად არის? ირანის ფაქტორი ძალიან მოკლედ, ირანი ჩუმათა, ირანს თავის გათვლებები აქვს რუსეთთან და თურქეთთან, მას კარგი ურთიერთობები აქვს მათთან, ამ ბოლო სირიის გამო დაალაგეს ვითარება, თურქეთსაც, სირიასაც, თურქეთსაც, ირანსაც და რუსეთსაც თანაბარი რაღაც წვდომები აქვს სირიაში, იმდროს როცა ირანს ყველაზე მეტი რესურსები აქვს სირიაში. თავის ხალხის შიიტების საშუალებით თითქმის ისრაელის საზღვარზე გადის. ამიტომ მას ეს აწყობს, მაგრამ თუ რამე არ აწყობს ირანს, ეს არის რომ იმ გამოთავისუფლებულ ტერიტორიებზე, ეს არის ფიზულის რაიონი და ჯიბრაილის რაიონი, ეს გადის პირდაპირ ირანის საზღვარზე. ირანს დარწმუნებული ვარ, არ აწყობს იქ ჩადგეს რომელიმე სამშვიდობო ძალები ევროპული, მაგრამ ან ამერიკული არ იქნება, მაგრამ სიტყვაზე. თუ კიდე ევროპული, ანუ მას ურჩევნია იქიდან, ანუ რუსები როგორც დღემდე არიან, ანუ კი არიან სომხები, მაგრამ ბუნებრივია სომხებსაც არიან, იქ რუსებიც იქნებიან. ან აზერბაიჯანები. თუ აზერბაიჯანი წავა სამშვიდობო პროცესებზე, ეხლა აქ მიდის ახლა ვაჭრობა. ეხლა მოსკოვი ჩემი აზრით ევაჭრება სომხეთს, რომ უნდა დათმო შემოწმოს ყველაფერი, რა გამოვა სხვანაირად. უნდა დათმო, რაც აიღო აზერბაიჯანმა, ოღონდ მე გაძლევ შენ გარანტიას, რომ იქ იქნება სამშვიდობო ძალები, ვისი აი აქ მიდის ლაპარაკი. ვისი სამშვიდობო ძალები ჩადგება აი ამ ტერიტორიებზე. რა თქმა უნდა, რუსეთს უნდა ყაზანის პროტოკოლით ფორმულით უნდა თავის ჯარები შევიდეს. მე მგონი აქ მიდის ვაჭრობა. მე მგონი რომ თურქეთს აზერბაიჯანს არ აწყობს მხოლოდ რუსეთის ჯარები. და ამიტომ შეიძლება იყოს თურქულ-რუსული. აწყობს ეს რუსეთს, აწყობს ეს სომხეთს. აი აქ არის ეხლა ჩემი აზრით თავარი მოლაპარაკებების ფორმატი. თუ რუსეთი, თურქეთი, აზერბაიჯანი და სომხეთი შეთანხმდებიან, საფრანგეთის დათანხმდება და ამერიკას დათანხმდება ამაზე ყველაფერი. თავარია ეს მომენტი იყოს. მე მგონი რომ აზერბაიჯანს არ უნდა რომ მხოლოდ რუსები იყვნენ სამშვიდობო ძალები. აშკარა რომ ვიღაცა უნდა შევიდეს. მე ურჩევდი საერთოდ არ გააკარონ ახლოს რუსები და ვინმე ნეიტრალური იყოს. აქ შემოდის ქართული კონტექსტი. ეს შეიძლება იყოს ქართველები. ქართულს უკვე გამოცდილება აქვს სამშვიდობო ჯარებში მუშაობისა და მე მგონი ჩვენ ვართ ის ვინც ყველასთვის მისაღები შეიძლება იყოს. თუ რა თქმა უნდა ხელი გამანძია და რა მარტო ხელი, თავიც და ასე შემდეგ. ანუ აქ შეიძლება რაღაცა ჩვენ როლი მოგვენიჭოს აი ამ ყარაბაღის კონტექსტში გავიძახით რა შეიძლება იყოს და თბილისში მოვიწვიოთ და ასე შემდეგ. აქ შეიძლება იყოს ეს თუ რუსეთი წავა ამაზე თქო უნდა. მაგრამ ამ შემთხვევაში თურქეთის, აზერბაიჯანის, სომხეთის ერთდროული თუ იქნება რაღაცა კონცეფცია შეიძლება არა მარტო ჩვენ ბუნებრივია, მაგრამ სხვებთან ერთად, რომელიც მისაღები იქნება დანარჩენებისათვის სიტყვაზე. არ იყოს, რა ვიცი, ან ბალკანური ქვეყნები, რომელიმე ევროპული ქვეყნები, რომლებიც ირანისთვის იქნება მისაღები, იმიტომ რომ ირანს დაწუნებულია ბრიტანეთის არ მგონია ბრიტანეთის საფრანგეთი შეიძლება კი, რატომაც არა, მაგრამ მე მგონი რომ ირანს არ მოუნდება თავის საზღვარზე ყავდეს ვიღაც დასავლური ევროპული რაღაცა და სადაზვერვო რაღაცა ჯგუფები და ასე შემდეგ. ასე რომ აქ არის რაღაც გარკვეული მომენტები, მე მგონი ხა თავარი მომენტი არის ის, ვინ რომელიც სამშვიდობო ძალები შეიძლება ჩადგეს ამ გამოთავისუფლებულ ტერიტორიებზე, ეს უნდა იყოს თავარი ესეთი ფაქტორი. ეხლა მე უკვე გადავაცილე 45 წუთს სამწუხაროდ, მაგრამ მე მგონი რაღაცა მოვთქვი და დისამონები თუ არის კითხვები, შემიძლია ამას უპასუხო. ბატონო პატა, კითხვები ჩვენი მსმენელებისგან იქნება მას შემდეგ, რაც პირდაპირ ეთერში გადავცემთ ჩვენს გვერდზე. მაგრამ მე მექნება 3 კითხვა დაახლოებით. პირველი უკავშირდება აი ამ ისტორიულ კონტექსტს.
ბატონ პატა იმ რესპუბლიკის პერიოდში, როდესაც აი ფედერაცია შეიქმნა სამხრეთ კავკასიაში, აი მაშინ როგორი იყო ყარაბაღის სტატუსი და აი რა როლს ასრულებდა აი 18-21 წლებში აი ეს რეგიონი, ხომ არა გაქვთ ამაზე რამდენიმე დამატებითი ცნობა? ამაზე მე ჩემთვის პოლიტოლოგიური კონტექსტი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ისტორიული. როგორც მე ვიცი, მაშინ მთლიანად სამხრეთ კავკასიის, ანუ ამიერკავკასიის ესე თქვა, ფედერაციის რესპუბლიკები, სამი რესპუბლიკა იყო წამყვანი, მაგრამ მათ შემადგენლობდი აფხაზეთი მაგალითად უფრო კარგად ცნობილი ჩემთვის, აფხაზეთი საქართველოს შემადგენლობით შედიოდა, მაგრამ მაღალი სტატუსი ჰქონდა. მე მგონი სწორედ მაშინ ყალიბდება ამ პერიოდში მიმდინარეობს საუბარი მთიანი ყარაბაღის კონცეფციაზე, როგორი უნდა იყოს ის, რომ მთიანი ყარაბაღის რეალურად ჩამოყალიბება პოლიტიკის მიმდინარეობს მხოლოდ 20-იან წლებში. მანამდე არც იყო ამაზე. საბჭოთა პერიოდში არ იყო ყარაბაღი აქტიური, მერე ხდება, ანუ 24 წლის ფარგლებში ხდება ყარაბაღის კონცეფციის ჩამოყალიბება. იმიტომ რომ უკვე მოცილებულია პირველი მსოფლიო ომის კონცეფცია, იმიტომ რომ თურქეთს თავისი პრეტენზიები ჰქონდა, რომ არ დაჩაგრულიყო თურქულენოვანი მოსახლეობა, მაგრამ აზერბაიჯანელები და ასე შემდეგ და ეს მომენტი იყო. ამიტომ სტატუსით მე ყოველთვის როგორც მე ვიცი, ყოველთვის იყო აზერბაიჯანის საშუალებით, რა ქვია, ამ ფედერაციაში შემადგენლობაში ყოფნა. თუმცა სომხებს ჰქონდათ კაფეოდ გამოკვეთილი თავისი ავტონომია. მაგრამ ესეთი ნიუანსები დეტალები ნამდვილად არ ვიცი და ჯობია ჩვენ ხალხ ძალიან კარგი მეგობრები ვიცნობ იმას კარგად, მათ რომლებიც შეიძლება უფრო კარგად ჰქონდეთ ჩამოწევი. მაგრამ თავარი თქვენ გითხარით, ეს კონტექსტი იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი და არა ფაქტები და ამის კითხვება. მეორე კითხვა უკავშირდება იცით რა, აი საქართველოში ძალიან გუნდოვანი წარმოდგენა აქვს ყარაბაღის ომის შედეგად წარმოქმნილი დევნილების შესახებ. აი რომ მოგვითხრათ ჩვენ, აი რამდენად დიდია ეს დევნილთა კონტინგენტი, რა როლს ასრულებენ ისინი აი ამ პოლიტიკურ პროცესში, რამდენად ხდება დევნილების საკითხი, თქვათ ალიევის რიტორიკაში და არა მხოლოდ რიტორიკაში, არამედ აი ამ პოლიტიკურ კურსში, როგორ ეწერებიან ესენი. მოკლედ აი ამ დევნილთა საკითხი და ეს მოსახლეობის დემოგრაფიული ცვლილების როლი როგორი არის ყარაბაღის კონფლიქტში, ამაზე რო ვიტყვი. დევნილების როგორც ჩვენთან ქართულ რეალობაში დევნილების თემა არის მნიშვნელოვანი და ხშირად წამყვანიც კი, სამწუხაროდ ამ ბოლო დროს იცი არა როგორც იყო თუ გინდა ადრე, მე საკმაოდ ვეკამათებოდი ხოლმე ბატონ ქვია თამას ნადარეიშვილს თავის დროზე ოპონენტები ვიყავით, მაგრამ აშკარად მისი როლი რომ დევნილების თემას წინწევდა ყოველთვის ამით გაკუთვნილად საზოგადოებაში ქმნიდა ამ განსაზღვრა ეს ხალხს ჭირდება ყურადღება, ეს ჩაკოდა ახლა ჩვენთან. აი როგორც ის მაშინ იყო ცხელი სიტუაცია საქართველოში, დღემდე ესე არის აზერბაიჯანში. აზერბაიჯანს ყავს ჩვენ თუ ვითვლით 240,000-დან მინიმუმ რაღაც 600,000-მდე, მაგრამ სააკაშვილმა ერთხელ დაასახელა 600,000 დევნილი, თუ ასეთი ჩვენთან დევნილები ასე ჩემი 220-240,000 კაცია დაახლოებით. აზერბაიჯანში ეს არის მილიონზე მეტი. და მთლიანად ამ რეგიონზე წასული ადამიანებია. თუ სომხეთსაც ყავდა თავის დევნილები. მაგრამ ისინი მერე გაიწოვა ყარაბაღში უკან დაბრუნდნენ ან წამოსულები, მე ვიცნობ ძალიან ბევრ იმას აქვია ყარაბაღში და მიწევდა სიარული სტეპანაკერტში, იქ უამრავ ადამიანს ვიცნობ, რომელიც ბაქოდან აწამოსული. და ცხოვრობენ დღეს სტეპანაკერტში. ანუ მათი მეტნაკლებად დევნილობის კონცეფცია შეიცვალა, თქო ისინი არავინ არ აპირებს დაბრუნდეს ბაქოში. ყველაზე ზემოთ მათ თავის სამშობლო იპოვეს ყარაბაღში და იქ ცხოვრობენ როგორც სომხები. ამიტომ სომხურ კონტექსტში დევნილობა არ არის იმდენად მტკივნეული, როგორც აზერბაიჯანში და აზერბაიჯანი ძალიან მტკივნეულია. მათ მთელი ქალაქები ააშენეს, თუ შეიძლება ასე ითქვა. ჯერ პირველ პერიოდში ცხოვრობდნენ ვაგონებში, კარვებში, ის კი არა როგორც ჩვენ დევნილებს მივეცით სანატორიუმები, იქ სანატორიუმებს კი არ მისცეს, ჰქონდა სანატორიუმი, იმდენი არა ალბათ როგორც ჩვენ. მაინც არ შეუშვეს სანატორიუმში, ანუ მუდმივად ყავდათ ძიმე მდგომარეობაში, რათა ამით მოეხდინათ ტემპერატურის აწევა. სოფლიოს თვალში და ყველგან რომ დაებრუნებულიყვნენ. წლები გავა და მე მიხვდებიან რომ საჭიროა ამ დევნილების ინტეგრაცია და მე სახლებიც ააშენეს ნორმალურად. დღეს აზერბაიჯანი უკეთეს სახლებს აშენებს თავის დევნილებისა და ჩვენ ვაშენებთ ჩვენი დევნილებისა და უფრო მოქნილი პოლიტიკა აქვს ამ წუთში დევნილების მიმართ. ამიტომ და როგორც კი ის ორი სოფელი თუ სამი სოფელი დაიკავეს აზერბაიჯანს 16 წელს, როცა იყო პირველი ესკალაცია ამ ხნის ამ დიდი ხნის შემდეგ, იქ მასივე დააბრუნეს დევნილები. განაშენია ეს ხო ცნობილი. და აღშენეს როგორც კოდორის ხოობა გავაკეთეთ ჩვენ ისე გააშენეს ლამაზად ბანკები, რაღაც სფერები. დიახ. და ანუ ჩემი აზრით როგორც ჩანს, ალიევი არაერთხელ ამბობდა ორჯერ
რომ ამ ხარებს აყვავებენ. ფიზულის და ჯიბრელი უკვე აღებული აქვს და ცალსახად უკვე ყველა ვიცით აღებული აქვს, ხო აქამდე საეჭვო იყო, ახლა სხვა მიმართულებით მიდის ბრძოლები, შეიძლება კიდე 2-3 რაიონი თუ არა მნიშვნელოვანი ტერიტორიები კიდე აიღოს და ვიდრე არ დამთავრდება ეს მოლაპარაკებები იმაზე რა ქვია, როგორ წავა წინ სიტუაცია თუ გინდა ამ ქვია სამშვიდობოებზე. ამ ფონზე მე მგონი რომ თელი ყურადღება, ალბათ ეხლა იქნება შუალედური გაჩერება იქნება ეხლა, ბოლომდე აზერბაიჯანს არც შეუძლია მგონი, თუმცა შეუძლია ალბათ, მაგრამ მგონი არ წავა იმაზე რომ აიღოს იგივე სტეპანაკერტი და აიღოს თელიანად ყარაბაღი. მე მგონი აქ მისი ამოცანა არა, მისი ამოცანა მაქსიმალურად ეს ოკუპირებული ტერიტორიების აღება, 7 რაიონი თუ არა, 5 რაიონი მაინც მის ეს გათვლები აქვს და გაჩერდება. და მერე დაიწყოს მოლაპარაკებებს ყარაბაღზე უკვე სხვა პოზიციებიდან, თუ შეიძლება ასე ითქვას. ამ ფონზე ის დაიწყოს მერე ამ ტერიტორიების ათვისებას და დევნილების დაბრუნებას ამ ტერიტორიებში შესახლებას და ახლა ეკონომიკურად ორი რესპუბლიკა ძალიან ზარალდებს, და ჩვენ დავზარალდებით ამ ომიდან ძალიან. და ეკონომიკურად სომხეთი ძალიან დაზარალდება როგორც ჩანს ამ ომიდან და მაგრამ აზერბაიჯანიც მაინც რაღაც რესურსები ექნება, რათა ეს დევნილების დაბრუნება უზრუნველყოს საკმაოდ ეფექტურად და პროპაგანდის რაღაც გარკვეული ელემენტებიდანაც და ამით ერთიორად მოიგებს გულს აზერბაიჯანის მოსახლეობისას დარწმუნებული და ის იქნება წარმატებული რომ არა მარტო ტერიტორიები დაიბრუნა, არამედ დევნილების საკითხიც რაღაც ფორმით რაღაც განმოხდა ბაქო თუ შეიძლება ასე ვთქვათ დევნილებიდან. ეს მომენტი შეიძლება იყოს. თუმცა დევნილების პარტია აზერბაიჯანში ძალიან ძლიერია. ანუ იქ არის თელი ყარაბაღის კომიტეტი და ისინი ძალიან აქტიურები არიან. აი 16 წლის ესკალაცია რო იყო, ქუჩაში გამოიყვანეს 1000-ობით ადამიანი და მოითხოვდნენ ყარაბაღზე წასვლას, ანუ ომს მოითხოვდნენ. პრაქტიკულად დღესაც ხდება ის, ამას იტყობდნენ ისინი ახლა ივლისში 20 წლის ივნისში. მაშინ როცა თქვენ სწორად ახსენეთ, როცა პრეზიდენტი გახდა ყარაბაღიდან, ქვია, სომხეთში უკვე და ისა ქვია, კოჩარიანი, იქაც ქვია ერაზებს ეძახიან, არა ერაზებს ეძახიან აზერბაიჯანში, ანუ ერევნის სომხები რომ წავიდნენ, იმაშა ქვია, ერევნის აზერბაიჯანელები ბაქოში, აქაც არიან ანუ ყარაბაღიდან წამოსული სომხები და ისინი მართავდნენ თუ პაშინიანამდე თუ შეიძლება ასე ითქვას პოზიციებს. ეხლა პაშინიანის პოზიციები ძალიან გამყარდა, რაც უცნაური იყოს, ჯერჯერობით, რამდენხანს გაგრძელდება ეს, მაგრამ აშკარად ყველა ნახა რომ პაშინიანი არ აღმოჩნდა უხერხემლო რაღაც ინტელიგენტი, რომელიც არაფერი არ შეუძლია. მან უცებ მოახდინა მობილიზაცია გენერლებთან საერთონის გამონახვა, ის კიდე ის გენერლები დააპატიმრა, ციხიდან გამოუშვა და ისინი ფრონტზე არიან დღეს. და საზოგადოებაში განცდა რომ პაშინიანი არა მარტო რევოლუციონერია და ლიბერალია, არამედ არის სამხედრო პირის და ასეთი მილიტარისტიც კია. და ამ ფონზე მის გარშემო შემოიკრიბა ხალხი. არსებობს მოსაზრება, რომ რუსეთის ჯის სომხეთს პაშინიანის გამო ეჭვმეპარება რუსეთისთვის ეს ძალიან სტრატეგიული მნიშვნელობის ტერიტორია და პაშინიანის არაფერი ანტირუსული და გაუკეთებია. ქონდა განცხადებები, როცა იყო ოპოზიციაში, როგორც კი მოვიდა, ყველა განცხადება არ გაუჟღერებია, გაჩვენდა და ფოხშია ჩადეს ხოლმე მოსკოვში და პრაქტიკულად არც ენაცკია დაუსვენებია ოდკბ-დან გამოსვლის, დსთ-დან გამოსვლის და პირიქით მაქსიმალურად რუსულ პროექტში ჩართულია. ამიტომ სიმართლე რომ თქვა, როგორც ჩვენ მე ვიცნობ და ბევრი ჩვენთაგანი ვიცნობთ რუსეთის პოლიტიკას დღევანდელს, მას არათანაბარ პრეტენზიები არ უნდა ქონდეს პაშინიანთან გარდა იმისა, რომ დააპატიმრა ეს ქვია პრეზიდენტი მეგობარი იმისა ქვია პუტინის, რომელიც პრინციპში ქვია, აიტანს. ანუ რუსეთს თავის სტრატეგიული ინტერესები აქვს და პაშინიანი ამას არ ეწინააღმდეგება. ამიტომ მე არ ვეთანხმები მოსაზრებას, რომ პაშინიანის გამო ამ ასე ჯის სომხეთს რუსეთი. აზერბაიჯანის გამო. რომ აზერბაიჯანს არ უნდა აზერბაიჯანის დაკარგვა. რუსეთს ორი ამოცანა აქვს პრაქტიკულად რეალური, ეს არის შეინარჩუნოს აზერბაიჯანის კეთილგანწყობა, არ დაკარგოს და მეორე არ დაკარგოს სომხეთის კეთილგანწყობა, თუ შეიძლება ასე ითქვას. ერთ შემთხვევაში შეინარჩუნოს ეს რამდენად შესაძლებელია ეს ორი ერთად ეს არის მთავარი კითხვა. ამიტომ სტრატეგია თუ არსებობს რამე ეგზისტენციალური გამოწვევა, ეს არის უკვე კავკასიის ეგზისტენციალური გამოწვევა. რამდენად ეხლა გვიდგება ჩვენ საქართველოს პირველ რიგში და ყველას შანსი გავისტუმროთ თუ არ გავისტუმროთ ბოლომდე ვერა, მაგრამ რუსეთი და შემოუშვათ თურქეთი. თურქეთი არ არის ის ოსმალეთის იმპერია უკვე. თურქეთი არის ვისაც შინოდა თავიდანვე ილია ჭავჭავაძეს, იგივე ჩვენს პირველ რესპუბლიკის მამებს, რომლებიც ორჭოფობდნენ და ფეხს ითრებდნენ დამოუკიდებლობას რაღაცებზე. თურქეთი არის ნატოს წევრი სახელმწიფო. ჩვენ მიდივართ ნატოში.
მე მესმის ზოგიერთი ექსპერტის წერილები თურქეთი ძლიერდება უკაცრავად თუ ნატოში მივდივარ ჩვენ საქართველოს მაშინ არ ძლიერდება ანუ ეს ჩვენ თურქეთის გარეშე ვერ გავხდებით ან თურქეთის გავლით მოხდება ეს ნატოში გაწევრიანება თუ შეიძლება სიტყვას ამიტომ ჩვენთვისაც არის ეგზისტენციალური გამოწვევა საქართველოსათვისაც ჩვენ რას ვაკეთებთ ახლა ამ დროს ახლა ველაპარაკებით თურქეთს რომ მეტად ხელი შეგვიწყოს ნატოში გაწევრიანებას დავაინტერესოთ რომ აზერბაიჯანსაც ელაპარაკოს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ორი მომენტი ახლა აზერბაიჯანისა და სომხეთის ქცევები აზერბაიჯანი დაასრულებს თუ არა ენას მაინც ნატოზე ყოველთვის გასასვლელი იყო ნატოზე აი ახლა იმის და მიხედვით რუსეთი როგორ დალაპარაკება აზერბაიჯანს და სომხეთს და როგორ გაუფორმებს და დაუკანონებს აზერბაიჯანს მიღწეულს დამოკიდებულია ჩემი აზრით აზერბაიჯანი გადაიხრება ნატოსაკენ თუ ისევ დარჩება რუსული თქვათ ასე კომფორტის ზონაში და თურქეთს ურჩევნია თუ არა რომ დააჯეროს აზერბაიჯანი რომ კარგია დაანებიან რუსეთს თავი და წამო თურქეთი აშკარად ეხლა კორექტულად მაგრამ მაინც კონკურენციას უწევს რუსეთს კავკასიაში შემოდგა ფეხი უკვე მორჩა ამა უკან რა გადადგავს ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხდება თუ არა კავკასია საკავკასია ნატოს მეტი გრავიტაციის ქვეშ სა ჩვენ ნებაყოფილობით მივდივართ და დიდი სიხარულით ქართველები მაგრამ წამოსვლელები არიან აქეთკენ თუ არა თურქები და აზერბაიჯანელები თუ ეს მოხდა სომხეთს უდგება უნიკალური შანსი პირველად მაშინ მათ მიაღწიეს თავის სანუკვარ ოცნებას და დავიწყეთ ჩვენ ეს ლექცია რომ მიიღწიათ სახელმწიფოებრისათვის პირველად მზად არიან თუ არა ჩაჭრან ჭიპლარი რუსეთთან და გახდნენ ნამდვილი რეალური დამოუკიდებელი სახელმწიფო და მიიღონ თამამი გადაწყვეტილებები მათ შორის დაიწყონ ურთიერთობა სომხეთთან და დაიწყო თურქეთთან და აზერბაიჯანთან მართლა დრობელ ცოტა ქონდა ზოგადად საკმაოდ დიდი დრო ქონდა იმალო მაგრამ უნიკალური მომენტი იყო თურქეთს ქონდა მცდელობა კავკასიაში შემოსულიყო მშვიდობით 2008 წელს ომი დამთავრებული არ იყო 16-17 აგვისტოს ის უკვე დადიო თბილისში იყო და შემდეგ ჩავიდა მოსკოვში და შემდეგ 20 აგვისტოს უკვე დაასრულა თავის მოგზაურობები ერდოღანმა პრემიერ-მინისტრმა მაშინ და შემოგთავაზა კავკასიას მშვიდობიანი კავკასიის პლატფორმა მაგრამ იქ მას რუსეთისთვის დიდი როლი ჰქონდა დათმობილი და ჩვენ აბსოლუტურად სამართლიანად სწორად უარი უთხარით რომ რუსეთი დიდი დოზით იყო წარმოდგენილი მაგრამ თურქეთს ჰქონდა მცდელობა ამ ტიპის რაღაცა სულ მალე 2009 წელს ერთი წლის თავზე თურქეთმა დაიწყო მცდელობა სომხეთთან დიპლომატიური ურთიერთობების დაფარებისა ფეხბურთის დიპლომატია ცნობილი დიპლომატია რითაც მარტო ფეხბურთს არ შემოიფარგლა მე იმაში შვეიცარიაში ციურიხში ხელი მოეწერა პროტოკოლებს თითქმის უკვე გაწყვეტილი იყო საჭირო იყო ორ პარლამენტს უნდა მოეხდინა რატიფიცირება ახლა სხვა მიზეზი დიდი ისტორია ჩაიშალა. ანუ თურქეთი არ არის ჩაბეტონებული ანტისომხური კონცეფცია. მას ჰქონდა მცდელობები. ეხლა აი ამ წარმატების ფონზე შეიძლება დააჯეროს აზერბაიჯანს რომ მოდი ნუ გავწირავთ. ყველა ცუდი რაც ჩვენ ნახეთ პირველ მსოფლიო ომის შემდეგ, რომ არ შეიძლება გამარჯვებულმა დასაჯოს დამარცხებული. აძლიერებს მას და არ შეიძლება შენ რეგიონში დამარცხებული ვიღაც ყავდეს. ან დღეს თურქეთსაც აქვს თავისი ეგზისტენციური გაწყვეტილება, დაჟიან თუ არ დაჟიან სომხეთს. ამას ზანდი მნიშვნელობა აქვს. თუ არ დაჟიან და თქვათ ასე პირობითად ჩაიხუტებენ რაღაც ფორმით და ეწყვია რომ მოდი დავიწყოთ ლაპარაკი რაღაცებზე. არა, თურქეთს აქვს უნიკალური შანსი გახდეს აქ წამყვანი ფაქტორი ნატოს გაყოთ. არა, თურქეთს უნდა გააკეთოს. თუ ამ კომპლექსს გადალახავს სომხეთი, უნდა გავიდეს იგივე საფრანგეთზე, როგორც მინსკის ჯგუფის თანათავმჯდომარეზე. ან იგივე შვეიცარიაზე. ნეიტრალურ სახელმწიფოზე და აქციოს ისინი შუამავლებად თურქეთთან და აზერბაიჯანთან მე სომხებს არ ურჩევდი დარჩენ პირისპირ არც გათონ არ გააკეთებენ მაგრამ მე ახლა ჩემს კონცეფციას აღასახელებ ყვები ამ წუთში არც კი ვფიქრობ რომ პირისპირ დარჩნენ თურქეთისა და აზერბაიჯანის წინაშე კარგი იქნება თუ შემოიყვანენ შუამავლებად ან საფრანგეთს უკეთესი ვარიანტია რომელიმე ნეიტრალურ სახელმწიფოს შვეიცარია მაგალითად და ნორვეგია ამ კატეგორიის სახელმწიფოებს რომელიც შეიძლება მაგიდასთან თურქეთის და აზერბაიჯანის კონტექსტში დაიწყო, მაგრამ ეს უკვე ახალი რეალობა რუსეთის კონტექსტში და ნუ ძალიან არეული სიტუაცია, ძალიან საინტერესო, მაგრამ ძალიან არეული სიტუაცია. უამრავი კომპონენტები რჩება. თქვენ შესანიშნავად გადახვედით, ესე იგი, დევნილების კითხვიდან მე მქონდა კიდევ კითხვა შიგნით რა ვითარება ამ ქვეყნებში, როგორ აღიქვამენ ამ კონფლიქტს. ეს თქვენ ყარაბაღის კომიტეტზე საუბრით, პაშინიანის როლზე საუბრით. აი ამ კითხვაზე ჩემი ცნობის წადილი დააკმაყოფილეთ და გახვედით მესამე კითხვა რაც მქონდა ტიპაზე, აი ამ კონტექსტზე. უბრალოდ აქ მოდით თუ თქვენ წინააღმდეგი არ ახართ, აი ორ კითხვას დაგისვამთ კიდევ მასთან დაკავშირებით. პირველი, ხა თქვენ ახსენეთ თურქეთის ნატოს წევრობა და ასე შემდეგ.
მაგრამ სოფლიოში და განსაკუთრებით დასავლეთში თურქეთი ესეც ასახად არ აღიქმება, ხო? ძალიან დიდი კონფლიქტი არსებობს დასავლეთსა და თურქეთს შორის, ნატოს წევრ ქვეყნებსა და თურქეთს შორის. ერდოღანიც არ აღიქმება, თქვათ, როგორც პარტნიორი ძალიან ბევრი ევროპელი ლიდერის მხრიდან. აი აქ რა ვითარება შეიძლება აი ამ პრობლემამ შექმნას, რომ დასავლეთსა და თურქეთს შორის დაპირისპირება ნატოში თურქეთის როლი, თქვათ, არა ცალსახაა და ურაზროვანია, ასე ვთქვათ. ეს ხომ არ არის ხიფათის შემცველი თავისი, თქვათ, იმპერიალისტური მიდრეკილებიდან გამომდინარე, რაც აქვს დღევანდელ თურქულ ელიტას, ხო არ არის ხიფათის შემცველი ჩვენი რეგიონისთვის, ეს ერთი კითხვა და მეორე კითხვა ისეც ებმის ამ საკითხს არის ის, რომ ბევრს გვაშფოთებს მეც მათ შორის, რომ აი ამ კავკასიაში მიმდინარე მოვლენებში, თქვათ, ევროპა და შეერთებული შტატები მკაფიოდ არ ჩანან, შემოიფარგლებიან, თქვათ, ამ განცხადებების დონეზე, ვეღარ პოზიციონირებენ ძლიერად, ხო? მთელი თქვენი მოხსენების განმავლობაში საუბრობდით თურქეთი, რუსეთი, მათი როლი ირანზე, გამახვილეთ ყურადღება, იმიტომ რომ ეს სამივე ქვეყანა მნიშვნელობს ჩვენს რეგიონში და აი დასავლეთი, თქვათ, აღარ არის აქტორი და აღარ არის ძლიერი აქტორი ერთი შეხედვით და ეს გვაშფოთებს და აი ამ შფოთზეც რომ გვიპასუხოთ. მოკლედ, თურქეთი რომ ავტორიტარული სახელმწიფოა, ნატოსთან და ევროპასთან პრობლემები აქვს და იმპერიალური მიდრეკილებები აქვს, ეს მკაფიოდ ჩანს. აი ეს რა კონტექსტს გვაძლევს ჩვენს რეგიონში და მეორე კითხვა უკავშირდება დასავლეთის შედარებით ნაკლებად მკაფიო როლს. აი ამ კონფლიქტის კონტექსტში, აი ამ ორ საკითხზე რომ გითხრათ ერთი-ორი სიტყვა, ძალიან მაგლიერი იქნება. თურქეთი, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული გამოწვევაა. ეს მართლა ძლიერი გრავიტაციის მატერებელი ჩამოთვალე კიდევაც პრინციპები, თუმცა არ დამეთანხმება სამართლიანად და შეიძლება საკამათო იყოს, კი ბატონო, მაგრამ რეალობაა და ამ რეალობას თვალი უნდა გავუსწოროთ. ეხლა, თუ ავიღებთ მაგალითად თურქეთს და რუსეთს, ჩემი აზრით, თურქეთთან უფრო დასავლეთი, უფრო მოახერხებს თურქეთს ლაპარაკს ვიდრე რუსეთთან. რუსეთი კიდევ მეტად მზად არ არის დასავლურ რესებზე გადავიდეს. თურქეთის ფაქტორი არის, თქვათ ასე, ერდოღანის კაცრი პოლიტიკა დღესაც ხდება, იმიტომ რომ მან გაგულწრფელად გული აიცრუა სიტყვაზე დასავლეთზე ევროკავშირი. ძალიან დიდი ხანი ელოდება, 60-იან წლებიდან ელოდება ევროკავშირში გაწევრიანებას და სულ უვადებენ და ეს ევროპის პრობლემაცაა, რომ ვერაფრით ვერ უშვებენ თურქეთის შეშვებას ევროკავშირში. მიუხედავად იმისა, რომ მათი შიშების მესმის, მაგრამ იქნებოდა უნიკალური გარღვევა ევროპული აზროვნებისა, რომ ესეთი ძლიერი პირობითა დემოკრატიული მაშინ დროინდელი 70-იან წლების 80-იან წლების პირობითა დემოკრატიული თურქეთი შეეშვათ ევროკავშირში. მაშინ თურქეთი დღეს ხვანერი იქნებოდა. რა თქმა უნდა, ევროკავშირის მეტი რაღაცა ისლამური კონტექსტი იქნებოდა, მაგრამ თურქეთი ყველაზე იმ დროს ყველაზე დემოკრატიული ისლამური სახელმწიფო იყო. ეხლაც ესეა. ეხლა სამწუხაროდ ისლამ, ანუ თვითონ დაკარგა დემოკრატიის რაღაცა თუ შეიძლება ასე ითქვას ტენდენცია, მაგრამ მაინც ითვლება ისლამურ სამყაროში დემოკრატიულ თქვათ ასე სახელმწიფოდ სხვათა შედარებით. ასევე აზერბაიჯანში ბევრი კითხვებია, სოფლიოს და ჩვენს გვაქვს კითხვები. მიუხედავად ამისა, აზერბაიჯანი არ არის გამორჩეულად ისლამური რაღაცა ესეთი სახელმწიფო, ანუ იქაცა მოსაზრებია, მაგრამ მაინც პირველ რიგში თურქეთი უფრო არის თურქეთის მოსახლეობა უკვე განსხვავებით აზერბაიჯანსაგან ნახევარზე მეტი არის, ისა ქვია, პროევროპული. მთელი კვლევები აჩვენებენ, იგივე ეს ეგრეთ წოდებული სახელმწიფო გაატრიალების ცდილობთ რო იყო ვითომ, მთელი მასწავლებლები, იურისტები, მთელი არმია რო ციხეში გაუშვეს, ას ყოველად ჩემთვის გაუგებარი და აბსოლუტურად უსაფუძვლო მგონია, არ შეიძლება ყველას. ანუ როცა ამდენი მასა მოსახლეობისა პეროპულოთ აზროვნებს და ამის გამო ციხეში ზის, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ფენომენია, ფაქტორია. ამიტომ მე თურქეთის არ მეშინია ისე, იმიტომ რომ თურქული მოსახლეობის არ მეშინია. თურქული მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი ან ევროპაში ცხოვრობს, უცხოვრია, კონტაქტები აქვს, ან ენდობა ევროპას. ამიტომ მე მგონია, რომ სადღაც 10 წლის შემდეგ სიტყვაზე თურქეთი მაინც დაუბრუნდება უფრო ევროპულ ხერხს, იმიტომ რომ მოსახლეობაში გარდატეხა მოხდა მგონია და ეს ევროპეიზაცია უკვე, იმიტომ ეს ათათურქიდან მოყოლებული ეს მანამდე ხდებოდა, ათათურქამდე კი ხდებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ ათათურქმა გააფორმა უკვე ევროპეიზაცია თურქეთის. ამ ფონზე მე მიმაჩნია, რომ ევროპა უნდა განაგრძოს მუშაობა თურქეთთან და არ უნდა გარიყოს. არც ხდება, დღემდე არ შეწყვეტილა მოლაპარაკებები ევროკავშირის გაწევრიანება. ცოტა ირონიულად ჩანს, ზოგადად ცინიკურადაც ჩანს ეს, მაგრამ ფაქტია, რომ ევროპას არ უღირს თურქეთთან გაწყვეტოს ყოველგვარი კავშირები იმ იმედით, რომ რაღაც, მაგრამ თურქეთში მართლა არჩევნები ტარდება. მე არ ვიცი, 15 წლის შემდეგ რა იქნება რუსეთში.
მაგრამ დაახლოებით შეიძლება იყოს თურქეთში. იმიტომ რომ ცვლილებები არ არის მოსკოვის მერი ვერასოდეს ვერ გახდება პრეზიდენტის მიმართ ოპოზიციურად განწყობილი ლიდერი, რომელიც შეიძლება შემდეგ არჩევნებზე მისი კონკურენტი გახდეს. ხო. ამიტომ ჩვენ ეს ორი გიგანტი მეზობელი ვყავს, რუსეთი და თურქეთი და სამწუხაროდ და საუბედუროდ მე რუსეთზე აი როგორც ვცდილობ ახლა თქვენთან ახსნა თურქეთის დადებით ელემენტები, რომ მე თვითონ მაგში შინაგანი დისკომფორტი ეს არ არის. მე ვერცეთ გრამს ვერ ვიპოვი რუსეთის სასარგებლოდ რაღაც თქვა. და ამ ფონზე მაგ განცდა რომ ჩვენ უნდა ვიმეგობროთ რუსეთთან, თურქეთთან. და უნდა კაფიოდ კონდეს თურქეთს აქვს თავის ინტერესები საქართველოს ხიდით, აზერბაიჯანი, კასპიის ზღვა და იქეთ თურქეთის ფენომენი, თურქისტანის კონცეფცია, მოგწოს არ მოგწოს ეს არსებობს, ეს არის თურქმენეთის სახელი ქვია თურქმენეთის, ყაზახეთი, ყირგიზეთი, ანუ ეს არის გზა, ან რუსეთიდან უნდა შევიდეთ, რუსეთი არ შეუშვებს, თავის ინტერესები აქვს ცენტრალურ აზიაში. ან ჩვენ სხვა გზა არ აქვს, ირანიდან ვერ შევა. სხვა გზა არ აქვს, მხოლოდ ჩვენი გზაა. ამიტომ თურქეთს არანაირად არ აწყობს საქართველოსთან ურთიერთობის გაფუჭება. სტრატეგიულად არ აწყობს არანაირად. თორე შეუძლია. თუ საბერძნეთს ესელაპარაკება ხელწამოყრით, ისაიას როგორ ელაპარაკება რა, კვიპროს რა, ჩვენ არ გულაპარაკება ეს, უკაცრავად. ესე არ არის. მუსე კაფიოდ უნდა რომ იყოს დაცული საზღვრები, სულ გაიძახის რომ ჩვენ საქართველოსთან დემარკირებული გვაქვს საზღვრები, რომ არავინ არ გადახედავს ამას გამორიცხულია. ანუ მე სახელმწიფო მოხელე რო ვიყავი, მქონდა კონტაქტები ელჩებთან და ასე შემდეგ. ანუ არანაირად არ ამა განცდა რომ თურქეთს უნდა საქართველოს ხარჯზეღაც გააკეთოს. პირიქით საქართველოსთან ერთად რაღაც აკეთება უნდა. ამიტომ შეიძლება ეს 100 წელი ესე არ გაგრძელდეს, მაგრამ როცა ჩვენ დღეს გვაქვს კარგი პირობები, რატომ უნდა გავაფუჭოთ დღეს კარგი პირობები? ამიტომ მე მგონი რომ თურქეთი არის ის ფენომენი, რაც გამოსაყენებულია. პლუს ამას ემატება ნატო. არავის ეჭქვეშ არ დაუყენებია ნატო. არსებობს მოსაზრებები თითქოს რუსეთი იყენებს თურქეთს ნატოს წინააღმდეგ, ძალიან არასერიოზული კონცეფცია, ძალიან. თურქეთი მეორე თავისი გავლენებით მეორე სახელმწიფოა ნატოში, თავის არმიის რაოდენობით გააწოთნით. მთელი ჩრდილოეთ კორეის ომი რო იყო, თურქეთის არმია იყო, ნატოს არმია იქ კორეაში გადასროლილი. ანუ თურქეთი არ არის ნატოში რაღაცა მარგინალური სახელმწიფო, არის პირიქით წამყვანი სახელმწიფოა. ამიტომ კეთილი უნდა ვინებოდეს, კარგად გავისიგძე განოთ ქართველებმა რა პლუსები და მინუსებია. მნიშვნელოვნად უფრო მეტი პლუსებია თურქეთთან ურთიერთობებისა და ეს უნდა გამოვიყენოთ. თუ ჩვენგან არის ჩვენი აქტიურობა არ ვერ ხედავთ. გახარია როცა იყო ჩასული პირველად თურქეთში როგორც პრემიერ-მინისტრის სწორი რომ ჩასული იყო ჩვეულებრივი ამბავია, როდაბრუნდა თურქეთიდან ყველაფერზე ილაპარაკა ნატოს ადერებზე, გასცადენზე, რკინიგზაზე, ხმა არ ამოუღია ნატოზე. როცა პირველი თემა უნდა იყოს ნატო. ის კედა, მხოლოდ ნატოს გამო უნდა ჩადიოდეს ჩვენი პირველი პირები თურქეთში და მხოლოდ ნატო უნდა იყოს სალაპარაკო თემა. არა, ბრიუსელი და ნატო. ანკარა და ბრიუსელი და ანკარა. ეს უნდა იყოს ჩვენი ორი დედაქალაქი, სადაც შეიძლება ჩვენ ნატოზე კონდეს გათვლები და თუ ჩვენ შევძლებთ ამას, ჩვენ როგორც კეთილი მეზობელი სომხეთისა უკვე ჩვენ რაღაც გარანტია რომ შეიძლება კიდე გავხდეთ და მე ვერ ხედავ თურქებს აი სახელმწიფო რომელიც უნდა პირისაგან მიწის აღგავოს სომხეთი არ არის ესე. იყო ცოტა, ანუ ამიტომ ლეგენდები არსებობს, მესმის ტკივილები, ჩვენი სომეხი მეგობრების უამრავი მეგობარი ყავს სომხეთში, მაგრამ ბერომეში არ ვეთანხმები. საჭიროა მეტი რაციონალური დრო გავა ეს მიდგომები კიდევ უფრო მეტად რბილი გახდება სომხეთში. ხო, რა თქმა უნდა. ამიტომ ეხლა უნიკალური შანსია. აი ერთ დეტალს ვიტყვი მეც, აი სულ ცოტა ხნის წინ კავკასიურ სახლის დელეგაცია იყო სტამბულში. იქ ჩვენ გქონდა შეხვედრები სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან და იქ მე დავსვი კითხვას, სომხეთის საკითხი რამდენად აქტუალური არის აი ამ იმაში თურქული საგარეო პოლიტიკის კონტექსტში, ან რამდენად დიდი არის ანტიპათია სომხების მიმართ და რომ დამთავრდა შეხვედრა, მიმიყვანეს სტამბოლის ცენტრში ოფისთან, სადაც სომხური დროშა იყო გამოკიდებული და ოფიციალურად ძალიან მშვიდად მუშაობდნენ აი ამ გენოციდის საკითხის თემაზე ადგილობრივი დარჩენილი სომხები. ანუ მითხრეთ რომ ეს თემა ნელ-ნელა დღის წესრიგიდან ინაცვლებს უფრო და უფრო ქვემოთ და აღარ არის თქვა თურქებისთვის ესეთი მტკივნეული და ესეთი არსებითი რომ აი ამ გენოციდის აღიარების პოლიტიკაში ჩაერთონ, დაკომპლექსდნენ ამ თემის გამო ურთიერთობებში და ასე შემდეგ. და იმაზეც რომ მოვასწროთ დასავლეთის კონტექსტით. არა, თქვა ევროპა-კავშირი კითხეთ და ამერიკა და ეხლა 23-ში ეხლა სწორედ აი ხვალზე გიქნება სომხეთის აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრები ხვდებიან ამერიკაში მიდიან.
მაგრამ მე მაინც გონია რომ წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი ამერიკის. თუ ტარდება არჩევნები, როგორც წესი ყველაფერი ამიდიც კი წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილია. ამიტომ მე მგონი რომ ამერიკელები ამას აკეთებენ მხოლოდ იმიტომ რომ თავიანთი ამორჩეველი პირველში სომხი ამორჩეველი რომ ძალიან სერიოზული და გავლენიანი ძალა არის ამერიკაში, რაღაცნაირად დააკმაყოფილონ მათი მოლოდინები რომ ამერიკა რატო ამას არ აკეთებს. და ამერიკა გამოთიშულისა და ტრამპის ამერიკა ვიტყოდი ასე იმედია რომ ამერიკა ყოს არ იქნება ტრამპის და რაღაც მოხდება ამ არჩევნების შემდეგ თუ არა მე ამერიკა მაინც დაუბრუნდება თავის გავლენების ფოტოზე დემოკრატიულად მართვის ფორმებს სოფლიოში, მაგრამ ტრამპის ამერიკა აშკარად გადის ევროპიდან, იგი მონროს კონცეფციას მისდევს აშკარად და დოქტრინას და ეს რა ქვია, ცდილობს კიდევაც რომ რაც რუსეთის იყო, დამანებით ავე. ვენესუელაში ცხურს უჭაყოფდა, კუბაში ცხურს ნუჭაყოფდა. დაახლოებით ეს დამოკიდებულება ამერიკას და მე არ ჩავერები შესკავკასიაში დაახლოებით მე ესე მგონია, ესეთი მომენტები არის და რომარ კონგრესი და სენატი რომელიც ასე გულხურად ხალხს გვიჭერს ჩვენ, მე მგონი უფრო სხვანაირად იქნებოდა, უფრო უარესად იქნებოდა საქმე. მაგრამ ამერიკა ვინა დემოკრატიულ სახელმწიფოა და არჩევნები ტარდება რეგულარულად და იცვლება პოლიტიკა, რაც არის დემოკრატიის უნიკალური პრინციპი, ცვალებადობა და გრადობა ცვალებადობაში. ამიტომ მე მგონი რომ აი ხლა ამერიკა ამ წუთში არ აინტერესებს მას ყარაბაღი, ის როგორც ევროკავშირს. იმიტომ რომ ეს არის წმინდა წყლის ადგილობრივი თემად ითვლება და არც აზერბაიჯანის პოლიტიკა მოსწოთ კაფიო და არც სომხური პოლიტიკა ესმით, გულახდილად ვთქვათ. ანუ ეს სიჯიუტე რატომ არ მიდიან მოლაპარაკებაზე, რატო თუ მოდიხარ ხელისუფალი თუ ხარ პოპულარული და არჩევნებში იმარჯვებ, რატო ვერ ბედავ, თამამინაბიჯები გადადგა და ასე შემდეგ. ამიტომ არ ესმით ხოლმე ხშირად ევროპელებს ჩვენი რეგიონის და ამიტომ თუ რუსეთი ჩართულია, თუ ცეცხლი შეწყვეტის შანსები არსებობს, რუსეთს უთმობენ ამას ყველაფერს და მithumეტ ახლა თურქეთი გამოჩნდა, თողო თურქეთი ჩვენთან უჩერევა, თუ კვიპროს უნდა გვიწიოკებს და ჯანდაბას აწიოკოს იქეთ სხვა მიმართულებით. დაახლოებით ცოტა პრაგმატული, ცოტა ცინიკური, მაგრამ ეს რეალობა. ეს არის და ამიტომ თვალები გავახილოთ ჩვენ ქართველებმა და რეალობას თვალებში შევხედოთ. რეალობა არ არის კატასტროფული, მაგრამ არ არის იდეალური. კეთილი ვინებოდა, როგორც ჩვენი უახლოესი წინაპრები, აი ჩვენი პირველი რესპუბლიკის მამები, თქვათ ასე, რეალურად აფასებდნენ სიტუაციას, უბრალოდ ვერ გაუძლენ ბრუტალურ ძალას, მაგრამ უკვე მართლა შეუძლებელი იყო იმ ძალის გამკლავება, მაგრამ მანამდე თავის შეცდომებიანად რეალურად უმკლავდებოდნენ სიტუაციას. ასეთი უნდა იყოს ჩვენც რეალისტები და როგორც გავხდეთ სულფასოვანი პოლიტიკოსები და შევაფასოთ სიტუაცია, როგორც არის ისეთი და არ ისეთი, როგორც ჩვენ გვინდა რომ იყოს. და მე მგონი რომ თუ ასე შევხედავთ უკვე უფრო თქვენ თაობას უფრო იმედი მაქვს რომ თქვენ უფრო რეალისტები იქნებით, უფრო კონსტრუქციულები, პრაგმატულები, საქართველოს და რეგიონს აქვს შანსები. თუ ევროკავშირს გამოვიდა, ჩვენც გამოგვივიდეს, როგორმე საქართველოს ფიგურა ხდება, რომელიც ეხლა არ, მაგრამ თუ გვინდა 5-6 წლის შემდეგ დაიწყოს ლაპარაკი ერევანთან და სომხეთ და ერევანთან და ბაქოსთან. კარგით რა, რამდენხანს ვიყოთ ამ მდგომარეობაში. მოდი იქნებ რაღაცები გავაერთიაროთ. მოდი იქნებ რაღაც დავიწყოთ ერთად რაღაცის პროცესების სიკეთება. და დაკმაყოფილებული რაღაცით აზერბაიჯანი, მე მგონი რომ უფრო მზად იქნება კონსტრუქციულ რაღაც იდეებს გაყვეს. თუმცა თქო უნდა ამის 100%-იანი იმედი არ მაქვს, მაგრამ პირველად 100 წლის თავზე, 100 წლის განმავლობაში პირველად სამხრეთ კავკასიას გაიხდა პატარა სარკველი შესაძლებლობებისა, რომ შეცვალოს კონტექსტი კავკასიაში. სამწუხაროდ ძალიან ძვირი გუჯდება სისხლით. ჩვენი ძმები არიან აზერბაიჯანელები და სომხები და მე მათი სისხლი ნაკლებად არ მიიღეს ჩვენი ქართველების სისხლი. სამწუხაროდ სისხლით გუჯდება, მაგრამ ჯობია ვილაპარაკოთ მკაცრად ერთმანეთთან და პრინციპულად ვიდრე ღვაროთ სისხლი. მე მგონი რომ კაცის ლაპარაკი უფრო ჯობია სისხლის ღვარს. დიდი მადლობა ბატონო პაატა, თქვენ მოახერხეთ ის რომ ამ ლექციით აი ამ ძალიან დაძაბულ სიტუაციაში იმედის ნაპეწკალი გააღვივეთ, ხო? უბედურება და მაინც აი ამ ასე ვთქვათ ბნელღამეში თქვენ წინასწარმეტყველებთ რომ შეიძლება მზე ამოვიდეს, შეიძლება ანგიადი დაიწყოს. შანსები გაჩნდა ამის, ამიტომ ამბობ შეიძლება. დიდი მადლობა და ჩვენ ასე ვთქვათ ძალიან ბედნიერი ვართ რომ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა, ჩემ პატივები იქნება ჩვენს სოციალურ ქსელის ჯგუფში.